დილამშვიდობის BMG TV Pirvelზეა, საქმიან კვირას ვიწყებთ საქმიან გუნდთან ერთად და ცხადია წარმოგიდგენთ ჩვენს კიდევ ერთ საავტორო პროექტ საქმიანი დილას სახით. ორშაბათს ეროვნული ვალუტა, მას ლარი ქვია, დოლართან მიმართებით პარასკევის ეს მონაგარით ხდება და მისი ღირებულება 2 ლარი და 93 თეთრია. ევრო შესაძენად მთლად 3 ლარი და 26 თეთრი უნდა მოიმარაგოთ. Parlamentis დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის რომან კაკულიას მოსაზრებით ეროვნული ბანკი ვალუტის გაუფასურებასთან დაკავშირებით პროცესებში გარკვეული სახით უნდა ჩაერევოს. გზების მშენებელი კომპანია ტოდინისთან დავა საერთაშორისო არბიტრაჟის გარდა ყაზახეთის სასამართლოში იგეგმება. ამასობაში ევრონიუსი წერს, რომ საქართველოს ელექტრონული ავტომობილების წარმოებით ევროკავშირში შანსები ეზრდება და ავტორი ყურადღებას ამახვილებს საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე, ევროკავშირთან ასოცირების და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმებებზე და ქვეყნის სტრატეგიულ მდებარეობაზე. სტატიაში ასევე ნათქვამია, რომ საქართველოს ბოლო წლებში უფრო და უფრო პოპულარული ტურისტული სამიზნე დანიშნულება ხდება. დანიშნულება და თან სამიზნე. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კი ტურიზმის სტრატეგიას 2025-ის განახლებას და 2 წლიანი სამოქმედო გეგმის შემუშავებას იწყებს. რუსეთ-საქართველოს შორის პირდაპირი არარეგულარული ავიარეისები ისევ სრულდება. თუმცა საუბარია ეგრეთ წოდებული ბიზნეს ფლაით პლანებზე, ორ ქვეყანას შორის ამოქმედებული ავიასანქციების შემდეგ 25 ივლისს მოსკოვიდან თბილისის მიმართულებით პირველი ერთჯერადი ეგრეთ წოდებული ბიზნეს ფლაით განხორციელდა რეისი მანის კუნძულებზე რეგისტრირებულმა საჰაერო ჰომალდმა შეასრულა. მერცხალია მე მგონი პირველი. რუსულმა სადაზღვევო კომპანიამ კი საქართველოს ბავშვებისთვის ყველაზე უსაფრთხო ქვეყნად აღიარა. რა გინდათ ხალხო, რა მამკლად დილიდან. ალფა დაზღვევის კვლევაში ესეთი დასკვნა არის 2017-18 წლებში დაზღვეული ბავშვების მშობლების სამედიცინო საჩივრების გაანალიზების საფუძველზე არის ეს ყველაფერი ჩატარებული. ამასობაში სამშენებლო უსაფრთხოების თემაზე ახალი მობილური აპლიკაცია მშენებლობის უსაფრთხოება შეიქმნა, მოიკითხეთ ეს ამბავიც და სვანეთში კი სოფელ ნაკრაში არც მეტი არც ნაკლები შესაძლოა ხილის გადამამუშავებელი საწარმოც აშენდეს. Georgian Bicycle Club მამისი დაფუძნებლის ინფორმაციით ლარის გაუფასურების მიზეზით ქართული ველოსიპედის წარმოება წელიწადნახევრით გადაიდო. წელიწადნახევარში რას ველოდებით, ეგეც საკითხავია. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მიმდინარე წელს მსოფლიო ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებაზე განაცხადა და ექსპერტების პროგნოზით 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკა 3.2%-ით გაიზრდება, 2020-ში კი იციან, რომ საქართველოში არჩევნებია ეთყობა 3.5%-ით გავიზრდებითო. ევროკავშირის ქვეყნებისთვის პროგნოზი 1.5%-ით შემცირდა. კანადა იმუშავებს დიდ ბრიტანეთთან ორი ქვეყანას თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებაზე გადასვლის მიზნით. დილამშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მე და ანა ლაპიაშვილი. ანა როგორ გდავს? ორშაბათულად. ო, ძალიან კარგი. ძალიან კარგი ამბით უნდა დავიწყოთ ახალი სამუშაო კვირა. ვეძებთ ყოველთვის ახალ ამბებს, მე არასდროს დავიმალავს, რომ ვარ მუდმივად ამის ძიებაში და ეს შედარებით ჩამოსიცხულ გარემოშიც ბევრი გასახარიც გვაქვს. ზედიზედ მეორედ ნიკოლოზ ბასილაშვილმა ჰამბურგის ტურნირში გაიმარჯვა. მაინც ტიტული, რანგი და წარმატება გუშინ აი განსაკუთრებული გამარჯვებით მოიპოვა. ნიკოლოზ ბასილაშვილი ჰამბურგის ღია პირველობის ფინალში მან რუსი სპორტსმენი ანდრეი რუბლევი დაამარცხა, მანამდე ზვერევი, რომელიც გერმანიის სახელით გამოდიოდა. ბასილაშვილმა 2-3 სეტიდან 2 მოიგო და ბოლო თამაშამდე ქართველი ჩოგბურთელი ნახევარფინალში, როგორც გითხარით, მსოფლიოს მეხუთე ჩოგანი გერმანელი ზვერევი დაამარცხა. ნიკოლოზ ბასილაშვილი მსოფლიოს მე-16 ჩოგანია და ჰამბურგის პირველობის შენარჩუნებით მან ის 500 ქულა შეინარჩუნა,
რომელიც შარშანდელი წარმატების შემდეგ მიიღო. მოკლედ აი ესეთი უმაგრესი ამბებია და ულოცავ მთელ საქართველოს, ულოცავ ნიკა ვასილაშვილს და მადლობა მას რომ არ გვაკლებს ესეთ სიხარულს. მე ღრმად მწამს რომ არსად დედამიწის ზურგზე ისე არ უხარიათ გამარჯვება და წარმატება როგორც საქართველოში. აი არ ვიცი. მადლობა მისგანაც მიიღო მთელმა მსოფლიომ ორ ენაზე, ინგლისურად და ქართულად და ეს იყო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც რა თქმა უნდა რუსი ფალავნის დამარცხების შემდეგ ქართველებისთვის განსაკუთრებით ბედნიერო და საამაყო. კი ბატონო, მისთვის ნამდვილად ფალავანია ჩოგბურთელი, იმიტომ რომ განსაკუთრებით ბოლო ორი თამაში საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის და დამსახურების ჩოგბურთელებთან გაიმარჯვა. გვასახელეს მაგათ ვინაცვალე საქართველოს 15 წლამდე წყალბურთელმა ნაკრების წევრებმაც ბიჭებმა ბულგარეთის ქალაქ ბურგაში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე სრულიად სენსაციური გამარჯვება მოიპოვეს. ქართველმა წყალბურთელებმა ევროპირველობაზე მერვე ადგილის დასაკავებლად ნახევარფინალურ შეხვედრაში 10 მეტი არც ნაკლები ხორვატებს დაუპირისპირდნენ და ტურნირის ერთ-ერთ ფავორის 4-3 საბოლოოდ კი 11-10 მოუგეს. გუშინდელი დაპირისპირება კი სერბეთის მოგები დასრულდა, თუმცა ჩვენი ნაკრები ევროპის საუკეთესო ექსეულში შევიდა, ევროპის საუკეთესო ექსეულშია, ესეთი ახალგაზრდობა და ამბები მოდის, იმ დონეზე გადაირია, ის სერვერმაც გაჭედა და სტოპ კატრებზე გადავიდა პირდაპირ ვიდეოდან გამომდინარე, ესეთი არაფერი არ მინახია, მოკლედ ხარობს მთელი ტევე პირველი, ხარობს სრულიად საქმიანი დილა ჩვენი წყალბურთელების თავარისაა მსოფლიო ჩემპიონატის ძალიან მაგარი ამბავია და რა არის? მსოფლიო ჩემპიონატის საგზური. რა თქმა უნდა, საგზურის მოიპოვა. ეს მინდოდა, გვეთქვა და მადლობა ანა, შენ რომ არა მსოფლიო ჩემპიონატზე ვერც ჩვენი წყალბურთელები წაიტონ. კარგი, დაბრუნდეთ რეალობაში. TBC ბანკისა და ანაკლის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებლებისთვის მამუკა ხაზარაძეზე და ბადრი ჯაფარიძეზეა საუბარი აღკვეთის ღონისძიების სახით. ფასდაკლება იყო სასამართლოში იმ პერიოდში 700.000 ლარის გირაო შეეფარდათ და ეს განჩინება მათმა ადვოკატმა ზვიად კორძაძემ როგორც იქნა მიიღო, რატომ როგორც იქნა გუშინ დაწერა ეს ზვიადმა დღეს 11 საათზე ჩაგვბარდა და ეხლა მოსწრებაზე ვარ რომ გავასაჩივროთ. მან ასე განუცხადა, ეს კომენტარი გააკეთა ბიზნესმედია საქართველოს პორტალთან, BMG-სთან. 2019 წლის 26 ივლისს ხაზარაძეს და ჯაფარიძეს გამოეცხადათ მოსამართლის განჩინების სარეზოლუციო ნაწილი, მათთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების თაობაზე. ეს იყო დაახლოებით 19 საათზე, 207 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად კი განჩინება შეიძლება გასაჩივრდეს მისი გამოტანიდან 48 საათში. სწორედ აი აქედან გამომდინარე არის სასახსნელი, რატომ იყო მოსწრებაზე დაცვის მხარე იმასთან დაკავშირებით, რომ გაესაჩივრებინათ გადაწყვეტილება. კორძაძის შაბათ საღამოს პოსტი რომ არის სოციალში მისი ადვოკატი ბიუროს სახელი დიდი ალბათობით ამდენი დროს არ ეკნებოდათ. ბოლოს დარჩა ხაზარაძე ჯაფარიძის ადვოკატებს სულ 8 საათნახევარი 48 საათიდან იმისათვის რომ შესაბამისი ფორმა მიეცათ ჩამოეყალიბებინათ განჩინება საჩივარზე, რომელსაც მხარი ასაჩივრებს და ამას პარასკევს საღამოსაც ადასტურებდნენ, თუმცა მათ ვიდრე არ ჩაბარდათ ოფიციალური დოკუმენტი, ამის შესაძლებლობა უბრალოდ არ მიეცათ. მე მაინც შეგახსენებთ, რომ მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს 26 ივლისს ბრალი წარედგინათ ჯგუფურად 16,664,000 დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზების ფაქტზე, რასაც პროკურატურის განმარტებით თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. ეს დანაშაული გათვალისწინებულია სისხლის სამართლის კოდექსის 194 მუხლის მეორე ნაწილის A და მესამე ნაწილის G პუნქტით. პროკურატურის ბრალდების გირაოს სახით ითხოვდა მილიონ ლარის შეფარდებას და როგორც გითხარით, საბოლოოდ სასამართლო 700.000 ლარი შეუფარდა საქმის ფიგურანტებს. წინა სასამართლოს ხდომა თქვენთვის და ინფორმაციისთვის ჩაინიშნა მიმდინარე წლის 12 სექტემბერს. ეს შემოდგომასაც ვიწყობთ საკმაოდ აქტიურად და ცხელი სეზონით. სხვათა შორის გიორგი ქობულიას მინისტრობის 9 თვის მანძილზე, როგორც აღმოჩნდა, არც ერთხელ არ ჰქონია სურვილი, რომ ანაკლის წარმომადგენლებთან
ქონოდა შეხვედრა ამას და აცხადებს მათგან კონსორციუმი. მოეთხოვა ინფორმაცია. ამასთან დაკავშირებით სწორედ განცხადებაში აღნიშნული, რომელიც კონსორციუმმა მოგვაწოდა, კონსორციუმი პასუხობს ამ განცხადებით გიორგი ქობულიას მიერ BMG-სთან გაკეთებულ იმ კომენტარს, სადაც ის ამბობს, რომ ანაკლის პორტის ეკონომიკური დასაბუთების კვლევა არ უნახავს. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ BMG-ს ბევრჯერ უსაუბრია ამ თემაზე სხვადასხვა პროექტში, არა მარტო საქმიანი დილის ეთერში. გიორგი ქობულია იყო მთავრობის ერთადერთი წარმომადგენელი, რომელიც მინისტრობისას ანაკლიაში ჩავიდა, ადგილზე გაეცნო განხორციელებულ სამუშაოებს და კონსორციუმის მენეჯმენტის პრეზენტაციაც მოისმინა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ამ კომუნიკაციისას, მაინც ვერ დაისვა მთავარი საკითხი, რაც უკვე ყოფილ მინისტრს ასე აწუხებს და ასე ხშირად საუბრობს ამ თემებზე. ამ კვირაში კიდევ ერთი პრესკონფერენცია ჩაინიშნება, ეს დაანონსდა, სადაც მამუკა ხაზარაძე და ბაჭრი ჯაფარიძე დაასახელებენ პირებს, ვინც მათგან სწორედ ანაკლის კონსორციუმში დაკავებულ პოზიციებს გადაიბარებენ. ეს პირები დიდი ალბათობით უცხოელები იქნებიან, თუმცა დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მანამდე TV პიროზე გასულ კვირაში ჭარბად იყო წარმოდგენილი ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია, რომელიც დიდი ალბათობით ბიზნესიდან სრულად პოლიტიკაში გადაინაცვლებს და საბოლოოდ სად დაიდებს ნავსაყუდელს, ეს ალბათ გაერკვევა უახლოეს თვეებში. სხვათა შორის ქობულიამ არც არსებული თუ მომავალი ნავსაყუდელების შესახებ და პორტებზე დააკლო საუბარი ტელეპროექტ პირველებს და ექსკლუზიური ინტერვიუში თელარაგელანდიასთანაც უხვად ისაუბრა ამ თემაზე. მას კვლავ მიაჩნია, რომ არც ანაკლია, არც ფოთი და არც რაიმე სხვა არ შეიძლება შედიოდეს რუსეთის ინტერესში, რადგან საქართველოს დერეფანმა ტვირთი უნდა წაართვას. რუსეთის პოლიტიკური ინტერესები მას უჩვეულოდ არ ეჩვენება, თუმცა მიაჩნია, რომ დივერსიფიკაციაზე ზრუნვის პარალელურად ეკონომიკის გაძლიერებისათვის რუსეთთან დაკავშირებული ბიზნესი, მათ შორის ტურისტული, გამოსაყენებელია. თუ ჩამოყალიბდა გიორგი ქობულია, რისიკეთება უნდა საქართველოს ენტონიას. აქ არის ლაპარაკი ამ პორტში ტვირთების გადაზიდვაზე ევროპას და აზიას შორის. აზიიდან ტვირთი შეიძლება წამოვიდეს ანაკლის პორტით, მაგალითად, ან შეიძლება აზიაში, იგივე ჩინეთში დაიტვირთოს ეს ტვირთი დიდ გემზე და საერთოდ შემოუვაროს კონტინენტს და შემოვიდეს პირდაპირ ევროპის პორტებში. ხო არის ესეთი ალტერნატიული გზა? მაგრამ ის უფრო დიდი ხანი ჭირდება იმ გზასა, რა თქვა, იმას შეიძლება 30 დღე. აქედან შეიძლება უფრო სწრაფად გაიტანოს. აი ესეთი შედარებითი ანალიზი თუ რომელ ალტერნატიულ ლოგისტიკურ გზებს მოუგებს ეს ახალი ანაკლის მარშრუტი და რატომ მოუგებს, ეს ვერ დავინახე ვერც მე და ეს ვერ დაინახეს ვერც ბანკებმა, რომელსაც უნდა დააფინანსონ ეს პორტი. ინტერვიუდან მეორე დღეს ანუ აქ არის საუბარი, როცა გიორგი ქობულია ბრძანდებოდა უკვე Pirvelis თოქ-შოუში პირველები, ყველა დაინტერესებული პირისთვის მოყვა ანაკლის კონსორციუმის განცხადებაც, საუბარი ანაკლის პროექტის სტრატეგიული მნიშვნელობიდან და მით უმეტეს მისი გეოგრაფიული ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ციტირებ, იგი გახდა გეოპოლიტიკური ინტერესების კვეთის ერთ-ერთი ეპიცენტრი. რასაც ცხადყოფს არაერთი საერთაშორისო განცხადება სხვადასხვა უცხოელი მაღალჩინოსანის მიერ, მაგრამ აღსანიშნავია, პირველ რიგში ეს პროექტი შედის საქართველოს მომავლის ინტერესებში და შესაბამისად მნიშვნელოვანია ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი განხორციელდეს ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ერთად. კონსორციუმმა უპასუხა ქობულიას ამონარეთი წეღანაც წავიკითხე სკეპსიზმს ანაკლის პროექტის არამომგებიანობასთან დაკავშირებით ისინი არ იზიარებენ და აღნიშნავენ, რომ ანაკლის პორტში ინვესტირებულია 70 მილიონი დოლარი სხვადასხვა საერთაშორისო და ქართველი ინვესტორების მიერ. თუ ეს პროექტი კომერციულად არ ამიმზიდველია, მაშინ რატომ გახდა ნამხელა ინვესტიცია შესაძლებელი? ისინი ამბობენ, რომ ეს ინვესტორები ერთ-ერთსაც არ ჩადავდნენ პროექტში, რომ არ სჯეროდეთ მისი მომგებიანობის და სამომავლო პერსპექტივის, თუმცა აუცილებლად ხაზგასასმელია, რომ ეს მომგებიანობა მხოლოდ იმ დაშვებით არის მიმზიდველი, თუ ანაკლია გარკვეული დროით ერთადერთი ღრმაწყლოვანი პორტი იქნება. ივლისი იწურება, პორტთან დაკავშირებით აუცილებლად გვექნება საუბარი იქამდე, ვიდრე საქმიანი დილის ეთერი იქნება ამ ზაფხულის სეზონზე. ეს აგვისტოს 16-ის ჩათვლით გელოდებათ, უკვე სექტემბრიდანაც არ ამგონია, რომ ამ თემამ მაინც უკანა პლანზე გადაიწიოს, თუმცა ვიდრე მაინც აზაფხულო ფორმატში ვართ, Forbes-ის ახალი ნომერი გამოვა.
მანამდე ივლისის ნომერში გამოქვეყნებული რეიტინგი არ უნდა გამოგჩნდეს, რომელსაც მსოფლიოს უმსხვილესი ბანკები გააერთიანა და Forbes Georgia's ივლისის სპეცგამოშვებაში წლევანდელ რეიტინგში გარკვეული კორექტირებებიც განხორციელდა. მაგალითად, წელს ათეულში ვერ მოხდა შარშანდელ ჩამონათვალში მეათე პოზიციაზე მყოფი Wells Fargo, რომელიც ფრანგული კრედიტ აგრიკოლის ჩანაცვლებით არის ამ რეიტინგში წარმოდგენილი. ასევე პოზიციები გაცვალეს ჩინეთის ბანკმა და Mitsubishi ჯგუფმა, უფრო მეტისთვის კი ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ზაზა აბაშიძის ავტორობით გამოქვეყნებული სტატიის მიხედვით მომზადდა. ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი 1994 წელს დაფუძნდა. ეს საფინანსო ინსტიტუტი მსოფლიოს ყველაზე მსხვილი ბანკების ათეულის ლიდერია. ბოლო მონაცემების მიხედვით ბანკის აქტივები 4 ტრილიონი ამერიკული დოლარია, ხოლო ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 300 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტია. დღეს ამ ბანკში 460,000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. მეორე ადგილზე China Construction ბანკი მოხვდა, რომლის აქტივების რაოდენობა 3 ტრილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 328 მილიარდი ამერიკული დოლარია. ბანკი 1954 წლიდან ოპერირებს და 372,000 თანამშრომელს აერთიანებს. რეიტინგში მოხვდა კიდევ ერთი ჩინური ბანკი, რომელიც 1951 წელს დაარსდა. Agriculture Bank of China-ს აქტივების ღირებულება 3 ტრილიონ ამერიკულ დოლარზე მეტია, ხოლო საბანკო კაპიტალიზაცია 183 მილიარდ ამერიკულ დოლარს უტოლდება. ბანკს ჩინეთში 24,000 მომსახურების ოფისი აქვს, სადაც 320 მილიონ მომხმარებელს ემსახურება. მეოთხე ადგილზე ორი იაპონური ბანკის გაერთიანების შედეგად დაარსებული Mitsubishi UFJ Financial Group-ის სახელდება. ფინანსური ინსტიტუტის აქტივები დღეს 2 ტრილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 78 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტია. Bank of China ასრულებს, რომელიც ქვეყნის ყველაზე ძველი ბანკია. აქტივების რაოდენობა ჩინეთის ბანკის შემთხვევაში 2 ტრილიონ 900 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტია, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 162 მილიარდ ამერიკულ დოლარს შეადგენს. საინტერესოა ისიც, რომ ბანკის საკონტროლო ნაწილის მფლობელი ჩინეთის მთავრობაა. ხუთეულში ვერ მოხვდა JP Morgan-ი, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი ამერიკული ბანკია. საფინანსო ინსტიტუტი 2000 წელს დაფუძნდა. დღევანდელი მონაცემებით JP Morgan-ის აქტივები 2,5 ტრილიონ ამერიკულ დოლარს უტოლდება, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 374 მილიარდ ამერიკულ დოლარს შეადგენს. JP Morgan-ის შემდეგ რეიტინგში HSBC-ია, რომელიც ევროპის ყველაზე დიდი ბანკია და რომლის აქტივებიც 2,5 ტრილიონ ამერიკულ დოლარზე მეტია. საბაზრო კაპიტალიზაცია HSBC-ის შემთხვევაში 187 მილიარდი ამერიკული დოლარია. ბოლო ადგილებს კი ფრანგული ბანკი, BNP Paribas-ი, Bank of America და კრედიტ აგრიკოლი ინაწილებენ. ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საფონდო ბირჟის მიმოხილვით, განსაკუთრებით საინტერესო აქ ალბათ ლონდონის ნაწილი უნდა იყოს, სადაც TBC-ის გარშემო მოხდა ამბებს და მის გავლენას ლევან ჩვენთან ერთად მიმოიხილავს. ლევან, დილამშვიდობის, ბოლო მონაცემებით რამდენით იზარალეს ქართულმა კომპანიებმა? სანამ ლონდონზე გადავალ, მანამდე დავიწყებ საქართველოთი, სადაც გარიგებები ბოლო პერიოდში შემცირებულია, რაც გასაგებიცაა, სავაჭრო აქტივობები ამ პერიოდში დრამატულად იკლებს. თუმცა ერთი გარიგება მაინც შედგა, შეპესეს საქართველოს სალიზინგო კომპანიის 29 ობლიგაცია გასხვის და ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს და მისი ჯამური ღირებულება 29165 დოლარი იყო. გარდა ამისა, 22 ივლისიდან აზიის განვითარების ბანკის ADB-ის მიერ გამოშვებული 3 წლიანი 30 მილიონი ლარის ღირებულების ობლიგაციები დაეშვა ბირჟაზე A კატეგორიის ლისტინგში, განთავსების აგენტი კი გალთენ ტაგარდე იყო. ობლიგაციების მცურავი საპროცენტო განაკვეთი მიიღება SEBI-ის 3 თვიან სადეპოზიტო სერტიფიკატის პროცენტს დამატებული 20 საბაზისო პუნქტი კუპონის კვარტალში ერთხელ გადახდით. ობლიგაციების დაფარვის ვადა კი 2022 წლის 15 ივლისი იქნება. ამით ამოიწურა საქართველოს და უნდა გადავიდეთ ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული და თქვენთან ერთად მოვიხილავ ამ 4 კომპანიას. კარგი, მათგან პირველი, ვინც მთავარ ვაჭრობაზე დაიშვა თავის დროზე, ეს გახდა საქართველოს ბანკის ჯგუფი. 2018 წლის ივლისში მოხდა ამ ჯგუფის დემერჯერი. ორ დამოუკიდებელ კომპანიად, საქართველოს ბანკის ჯგუფი და საქართველოს კაპიტალად, ეს სახელით აგრძელებს საქმიანობას. ერთი აქციის ღირებულება 14 ფუნტს და 88 პენს შეადგენს და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 712 მილიონი გირვანკა სტერლინგია. 2019 წლის იანვრიდან დღემდე მისი აქციების ღირებულება
ჯამურად 8.5%-ით არის გაზრდილი. თუმცა 24 ივლისის ანუ პროკურატურის ბრიფინგის შემდეგ BJO-ს აქციების ღირებულება დაახლოებით 3%-იან კლებას აჩვენებდა. შედეგად კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაციამ 43 მილიონი გირვანქა სტერლინგი, ანუ 126 მილიონი ლარით კლება აჩვენა. რაც შეეხება CJO-ს, ანუ საქართველოს კაპიტალს, მისი ერთი აქცია ამჟამად არის 9 გირვანქა და 82 პენსი სტერლინგი, რაც 2019 წლის 1 იანვარს არსებულ ღირებულებასთან შედარებით 5%-ით ნაკლებია. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში კომპანიის აქციების ღირებულება ჯამში 1.7%-ით არის შემცირებული, რის შედეგადაც ჰოლდინგის საბაზრო კაპიტალიზაცია 363 მილიონ გირვანქა სტერლინგამდე დავიდა, ლარებში ეს არის 24 მილიონიანი კლება. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც დღეს საქართველოს ეკონომიკას საერთაშორისო ასპარეზზე წარმოადგენს და მის მაჯისემას ასახავს, არის საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი, რომლის IPO-ც 2015 წლის 9 ნოემბერს შედგა. დღეს ამ კომპანიის ერთი აქციის ღირებულება 2.25 ფუნტია, რაც აქციების პირველადი შეთავაზების დღესთან შედარებით 22%-ით მეტია. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში კლება ამ კომპანიის აქციებმაც განიცადა. ეს იყო 4%-იანი კლება, საბაზრო კაპიტალიზაცია 11.6 მილიონი გირვანქა სტერლინგით, ანუ 42 მილიონი ლარით შემცირდა. მთავრობა პროკურატურამ ბრიფინგი 2019 წლის 24 ივლისს გამართა. ამ დროს TBC-ის საბაზრო კაპიტალიზაცია 821 მილიონი გირვანქა სტერლინგი იყო. ბაზარს ამ განცხადებაზე შეკული პასუხი ჰქონდა და ამის განჭვრეტა არ იყო რთული. შესაბამისად, კომპანიის აქციები 11%-ით დაეცა. გაუფასურება შემდგომ დღეებშიც გაგრძელდა და ჯამში კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 157 მილიონ გირვანქა სტერლინგით, ანუ 185 მილიონი დოლარით შემცირდა. ეს იყო უკვე მესამე ასეთი შოკი, რაც მთავარი პროკურატურის განცხადებას უკავშირდებოდა. 2019 წლის დასაწყისში გაკეთებული განცხადებებით TBC-ის აქციები მყისიერად შემცირდა. ბაზარმა კომპანიის მიმართ ფულად გამოხატულებაში გამოსახული ნდობა თებერვლის ბოლოს აღიდგინა, როდესაც კომპანიის აქციებმა კვლავ ზრდა დაიწყო და მაისის თვეში კრიზისამდე პერიოდსაც მიაღწია. თუმცა ეს ამონაგები კვლავ მთავარი პროკურატურის განცხადების შედეგად გაქარწყლდა და ფაქტობრივად აორთქლდა. ამჟამად არსებული ფასი 12 ფუნტი და 42 პენსია არის, რაც საკმაოდ ახლოს არის სამწუხაროდ ფასთან, რაც TBC-იმ აქციები ჯერ კიდევ 2016 წლის აგვისტოში განხორციელებული IPO-ს შემდგომ ღირდა. ეს ზარალი რო არ არის მარტო TBC ბანკის ზარალი და არის ათასობით ადამიანისთვის, ქართველისთვის თუ უცხოელისთვის, ვინც დანაზოგის თუ ნებისმიერი ტიპის კაპიტალი მცირე ნაწილიც კი არჩია და ჩადო ქართულ კომპანიასა და რეალურად ქართულ ეკონომიკაში. ჯამურად ქართული კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია ბოლო ერთ კვირაში, სრულ ერთ კვირაში არის 250 მილიონ ფუნტამდე შემცირებული, ანუ 900 მილიონი ლარი, თუმცა აი ახლა ლევან თაღიაშვილთან ერთად, სწორედ ის შემომიერთება ახლა კადრშიც იმედი მაქვს, აუხსნით რა სხვაობა იყო ჩვენს თვალს გუშინდელ ტელეპროექტში, როცა ჩვენ ეს ყველაფერი წარვადგინეთ Forbes-ის კვირაში, რუსთავი 2-ზე და სრული სურათი, რომლის დათვლის საშუალება ჩვენ მოგვეცა მხოლოდ კვირას დილით. კი, ეს იყო 24 ივლისის შემდეგ. ეს იყო პერიოდი, ლევან აუხსნათ პირდაპირ 24 ივლისის პერიოდიდან ვიდრე ბირჟის დახურვამდე 30 მილიონი დოლარი. და ამ შემთხვევაში არის საუბარი, რომ სრული ერთკვირიანი ციკლი რომ ავიღოთ ჩვენ კალკულაციაში, ამან ყველაფერმა ჩვენ მიგვიყვანა 250 მილიონ ფუნტ სტერლინგამდე, რაც დაახლოებით ესეა, ხო? კი, ნამდვილად ასე 900 მილიონი ლარი არის საერთო ზარალი, რაც ამ პერიოდიდან გამომდინარე მივიღეთ. კომპანიების მდგომარეობის გაუარესება გამოიხატებოდა იმაში, რომ ინვესტორებმა სასწრაფოდ გაყიდეს ქართული კომპანიების აქციები და მათ დათვლაში გალთენთაგარდის მიერ მოწოდებული ინფორმაცია გამოგვადგება. საქართველოს ბანკის 415,000 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა, ჯორჯია კაპიტალის 580,000, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 326,000, TBC ბანკის კი ცხადია რეკორდული რაოდენობის 1,882,000 აქცია, ანუ თითქმის 2 მილიონი ერთეული, რაც იმას ნიშნავს, რომ ინვესტორების ნდობა მყისიერად დაეცა და ამან გამოიწვია მის ერთ აქციაზე ფასის დაგდებაც. რადგან ინვესტორებს აღარ სურდათ ყოფილიყვნენ TBC-ის ფასიანი ქაღალდების მფლობელები. და ბოლოს მიმოხილვას საქართველოს საფონდო ბირჟის დავამთავრებ, ინდექსი JSX-ი არ შეცვლილა და დიდი ხანია ამას გეუბნებით, რომ ნიშნული 140.9 პუნქტისგან შედგება. ასევე უცვლელია ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციაც, რომელიც 1 მილიარდ 951 მილიონი ლარია. ხო, საქართველოს მთავარ პროკურატურას და საქართველოს მთავრობას მინდა მიმართო, რამდენად კმაყოფილნი არიან ლონდონის საფონდო ბირჟაზე
ბოლო ერთი კვირის განმავლობაში განხორციელებული ამბებით და შედეგად, რომელმაც ჯამურმა, პირებულებამ და ზარალმა 900 მილიონი ლარი მოუტანა ქვეყანას და მის საინვესტიციო კლიმატს, ხოლო რაც შეეხება დეტალებში ათასობით თუ ცალობით გაყიდულ ფასიან ქაღალდებს, რომელსაც შეელიან ადგილობრივი გულისხმობ ქართულს თუ ძირითადში უცხოელი ინვესტორები ამ ქართული კომპანიებისა, BMG წაიკითხეთ და იქ ნახავთ თქვენი ნახელავის შედეგს. ის რაც BMG-ზე უკვე შეგიძლიათ ამოიკითხოთ ან ამ უქმეებზე გაეცნობოდეთ კიდეც ახლა ბიზნეს სიახლეებში უნდა მოგეყვათ ანაკლის განვითარების კონსორციუმი მორი განცხადებას აღნიშნავს, სადაც ამბობენ, რომ ყველა პორტის მოწინააღმდეგის საპასუხოდ ანაკლის განვითარების კონსორციუმი გააგრძელებს მუშაობას მთავრობასთან და გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს პროექტი შედგეს იმისათვის, რომ პორტი იყოს წარმატებული დასავლელ პარტნიორებთან ერთად. ჩავხვევსურეთის და გუდამაყრის სათემო ინტერნეტიზაციის პროექტი კი დაიწყო და ის უახლოეს მომავალში ეტაპობრივად განახლდება. კიდევ ერთი ტურისტული ატრაქცია გაჩნდა საქართველოში, ეს ალგეთის ეროვნულ პარკშია. ახალი ცენტრი, თოკების პარკი დაიხსნა, რომელსაც მინისტრი სტუმრობდა. თურქეთმა, აზერბაიჯანმა და საქართველოს თხილის წარმოების სფეროში თანამშრომლობა დაიწყეს. ამასთან დაკავშირებით თურქეთის პრეზიდენტმა განაცხადა ინფორმაცია სააგენტო აზვიჟენი თურქულ მედიაზე დაყრდნობით ავრცელებს. ერდოღანმა თქვა, რომ აღნიშნული სამი ქვეყანა მსოფლიოს ბაზარზე თხილის მსხვილი ექსპორტიორები არიან და ამ სფეროში მათი თანამშრომლობა მნიშვნელოვანი იქნება. თურქეთი, აზერბაიჯანი და საქართველოს მსოფლიოს ბაზარზე წარმოდგენილი თხილის 80%-ის ექსპორტს ახორციელებენ, ამბობს ერდოღანი. მისივე შეფასებით თხილის წარმოების სფეროში ამ სამი ქვეყნის თანამშრომლობა მსოფლიოს ბაზარზე ამ პროდუქტის მოცულობას კიდევ უფრო გაზრდის. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით, ელექტროსადგურ გარდაბანი 2-ზე მშენებლობა გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს და სადგური წლის ბოლოს ან 2020 წლის დასაწყისში უკვე მწყობში იქნება. ნათიათურნავას განცხადებით, მთავრობა ყველაფერს აკეთებს ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოების განსამტკიცებლად. გარდაბნის ელექტროსადგური 2015 წელს შევიდა ექსპლუატაციაში. მისი სიმძლავრე 230 მეგავატ-საათია. გარდაბნის კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგური ოპტიმალური საექსპლუატაციო დანახარჯით ქვეყნის ერთ-ერთ უმსხვილეს ენერგომწარმოებელს წარმოადგენს. ვიდეოს პარტნიორი დავით ხრიკაძე მთავრობას საერთო ეკონომიკაში თიზების დაბალანსებულ ინტეგრირებას ურჩევს. მან BMG-სთან საუბრისას თქვა, რომ თიზების მარეგულირებელი კანონმდებლობა მოძველებულია და ამავდროულად პოტენციურ ინვესტორებში ის დაბნეულობას იწვევს. თიზი არ არის განცალკევებით განყენებული ფენომენი, გვინდა თუ არ გვინდა, გარეთ ეკონომიკა აუცილებლად მიბმულია თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებზე. შესაბამისად, საერთაშორისო პრაქტიკას რომ გადავხედოთ, თიზების წარმატების ერთ-ერთი ფაქტორი არის ნამდვილად ის, რომ ახერხებს თიზი ინტეგრირებას საერთო ეკონომიკურ პოლიტიკაში. სახელმწიფო შემთხვევაში უმთავრესი პრიორიტეტი კი უნდა იყოს, რომ თიზის და დანარჩენი ქვეყნის ეკონომიკის დაბალანსებული ინტეგრირება მოხდეს, ამბობს ხრიკაძე. ამასთან თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი ტაბიძე აღნიშნავს, რომ ეკონომიკაში თიზის ინტეგრირება აუცილებელია. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მთის კურორტების განვითარების კომპანია მთავრობის დავალებით გუდაურსა და ბაკურიანში ინფრასტრუქტურულ პროექტებს განახორციელებს, მათ შორის საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით 2023 წლამდე ბაკურიანში უნდა მოხდეს ყველა ის ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება, რომელიც მსოფლიო სათხილამურო ფედერაციის პროტოკოლით არის გათვალისწინებული. ჩემპიონატს ბაკურიანში აშენებული დიდველის ახალი არეალი უმასპინძლებს, სადაც მიმდინარე წელს 3 ახალი საბაგიროს მშენებლობა დაიწყება. ახალი საბაგიროების მშენებლობით კი ტურისტებისათვის დამატებითი სასწრიალო არეალი შეიქმნება. კობიგუდაურის სათხილამურო არეალს რაც შეეხება, ის აღიჭურება საზღვაო უსაფრთხოების სისტემებით, რომელიც როგორც უსაფრთხოს რეალს, ასევე ხანგრძლივობის და სასწრიალო დღეების რაოდენობის გაზრდას უზრუნველყოფს. თუშეთში ისტორიული უბნების რეაბილიტაცია დაიწყო. რეაბილიტაცია ჩაუტარდება მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე აშენებულ 40 სახლს, რომელთაგანაც 24 კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი აქვს მინიჭებული. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი აფინანსებს და ბიუჯეტი 5 მილიონს აღემატება. მიმდინარეობს თუშეთის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციაც პარალელურად, როგორც მთავრობის ხელმძღვანელი აღნიშნავს, ეს პროექტები ადგილობრივი მოსახლეობისათვის უფრო საინტერესო და მიმზიდველ ქალაქად ქცევის შესაძლებლობა, რაც მათ შორის ტურისტულ ინფრასტრუქტურასაც მოაწესრიგებს.
დღეს ვიმყოფებით დუშეთში, ჩვენ ვახორციელებთ ძალიან მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს ამ რეგიონში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აქ წლების განმავლობაში ძალიან დიდი პრობლემა იყო წყალმომარაგების. ჩვენ რამდენიმე ფაზად დავყავით აღნიშნული პრობლემის მოგვარება და ძალიან აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები. დღეს დავათვალიერეთ ცენტრი, სადაც მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი სარეაბილიტაციო სამუშაოები. 2020 წლის ივნისს დავასრულებთ სარეაბილიტაციო სამუშაოებს და მოსახლეობას ვფიქრდები, რომ ეს ადგილი იქნება ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი საქართველოში. ამ რეგიონს აქვს უნიკალური ტურისტული პოტენციალი, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული პროექტების განხორციელება, რაც შეიძლება მოკლე ვადებში, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ მიიღოს მეტი ეკონომიკური სარგებელი. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით მაღალმთიანი დასახლებების უშუქოდ დარჩენილ სოფლებში მზის ელექტროსადგურები დამონტაჟდება, სპეციალური სისტემების მონტაჟი კახეთში სექტემბრიდან დაიწყება და იანვრის ბოლომდე დასრულდება. მთავრობის წევრების ინფორმაციით მზის ელექტროსადგურები გათვალისწინებულია მხოლოდ იმ სოფლებისათვის, სადაც მუდმივი მაცხოვრებლები არიან. მზის პანელის სიმძლავრე 1500 ვატით განისაზღვრა, რაც საკმარისი ერთდროულად რამდენიმე მოწყობილობის სახლის განათების, ტელევიზორის, მაცივრის და სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკის ჩასართავად. პროცესში ჩართულები იქნებიან მუნიციპალიტეტების მერები და სახელმწიფო მწმუნებულები. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდს 80-ზე მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი წარუდგინა. მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის განმარტებით პრიორიტეტებია გზის, სანიაღვრე არხების, სასმელი წყლის სისტემის და საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია. რეგინფოდან რა თანხაც ჰქონდა 2019 წელს და კიდევ დამატებითაც სრულად ავითვისეთ, ეს არის 29 პროექტი და ამჟამად სამუშაოები მიმდინარეობს, რაც შეეხება ახალ პროექტებს, რომელიც გავაგზავნეთ დაახლოებით 18 მილიონი ლარის ღირებულების არის და ისინი ცალსახად 2020 წლისათვის განიხილება ამბობს ის და აღნიშნავს, რომ 2019 წელს რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან მუნიციპალიტეტი 8 მილიონი ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს დააფინანსებს. სოკარი ფეხბურთის ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის ოფიციალური სპონსორია. ამასთან დაკავშირებით მისმა ქართულმა წარმომადგენლობამ გადაწყვეტა, რომ 11 სხვადასხვა ბენზინგასამართ სადგურს რებრენდინგიდან ჩაუტაროს და ყველა იმ ქალაქის დეკორაციით გააფორმოს, რომელიც ჩემპიონატს უმასპინძლებს. რამდენიმე მათგანის რეკონსტრუქცია უკვე დამთავრებულია. ერთ-ერთი მათგანი ბათუმის სადგურის გახსნას ლევან თაღიაშვილი თავადაც დაესწრო და მისი სიუჟეტიდან გავიგებთ, როგორ ჩაიარა ცერემონიამ და როგორ გამოიყურება ახალი ვიზუალი. სოკარი ფეხბურთის 2020 წლის ევროპის ჩემპიონატის ოფიციალური სპონსორია. ფეხბურთის მოყვარულებს პირველად საფეხბურთო მატჩებზე დასწრება ევროპის 12 სხვადასხვა ქალაქში შეეძლებათ, რაც ჩემპიონატის ისტორიის მანძილზე უპრეცედენტო მოვლენაა. სწორედ ამიტომ სოკარ ჯორჯია პეტროლიუმმა გადაწყვეტა საქართველოში არსებული ბენზინგასამართის სადგურები მასპინძელი ქალაქების დამახასიათებელი ელემენტებით გაეფორმებინა. მთლიანობაში 11 ავტოგასამართის სადგურის რებრენდინგი მოხდა, რადგან კომპანიამ საქართველოს რუსეთს შორის არსებული დაძაბული ვითარება გაითვალისწინა და პეტერბურგის წარმოჩენის თავი შეიკავა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აქ ლოკალურად ჩავთვლილიყავით და მოგვეფიქრებინა კამპანია, რომელიც იქნებოდა ევროპის ჩემპიონატთან დაკავშირებული. როგორც იცით, ასევე ეს ევროპის ჩემპიონატი არის ერთადერთი უნიკალური იმ კუთხით, რომ ტარდება 12 სხვადასხვა ევროპულ ქალაქში. თუმცა ჩვენ ობიექტური მიზეზების გამო ერთი ქალაქი გამოვტოვეთ, ეს ქალაქია სანქტ-პეტერბურგი და ვაკეთეთ მხოლოდ 11 ქალაქის რებრენდინგს, ასე ვთქვათ, ავტოგასამართ სადგურებს ვფუთავთ მაგ ქალაქის ღირსშესანიშნაობების ელემენტებით და ამით ვცდილობთ, რომ გავახალისოთ ცოტა ავტოგასამართ სადგურები და შემოვიტანოთ ერთგვარი სიახლე ამ ინდუსტრიაში, იმიტომ რომ ესეთი რამე არ გაკეთებულა. გახსნის ღონისძიებაზე უკვე ბრენდირებული სადგურებისა და დაგეგმილი პროექტების ამსახველ ფოტომასალასაც შეხვდებით. როგორც დიზაინერებმა გითხრეს, ბათუმში კოპენჰაგენის დიზაინი ლეგოს ელემენტებით გაფორმდა. გადაწყვეტეთ, რომ ყოფილიყო ეს ქალაქი ლეგოს კონცეფციის, რადგან ლეგო არის დანიიდან და შესაბამისად ფერებით გამოვიყენეთ დანიის, რომელიც მოუხდა საკმაოდ ქალაქ ბათუმს ზღვის და მზის ფერებში. და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთობლივად ძალიან ეფექტურ და საინტერესო ვიზუალს იძლევა. საინფორმაციო კუთხით ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება, თუნდაც იქნება გამოდირო ბევრ სურვილს შეიძლება დაესწროს.
კონკრეტულად ფეხბურთის ჩემპიონატს. პროექტი თვითონ ამ დიზაინისა შეთანხმებული იყო არქიტექტურის სამსახურთან, იყო რაღაც შენიშვნები და საბოლოო ჯამში მივიღეთ ეს შედეგი, რაც ჩემი აზრით პირადად მშვენიერი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი რეკლამა ამ დიდი საფეხბურთო ფორუმის. ბათუმის ფილიალში საფეხბურთო განწყობის გარდა 3 ელექტროდამტენსაც შეხვდებით. კამპანიის დასასრული კი 2019 წლის დეკემბერში იგეგმება და მომავალი ბენზინგასამართის სადგურები ამსტერდამის, მიუნხენის, დუბლინის, რომისა და სხვა ქალაქების სტილში გაფორმდება. საფეხბურთო ზეიმი კი, რომელიც მთელს ევროპას მოიცავს, 2020 წელს ჩატარდება. აი ასე განახლებული ვიზუალით გაძურებული ბენზინი დაგხვდება ზოგიერთ სადგურში. ბენზინის ფასი ისტორიულ მაქსიმუმს აღწევს. ბოლო რამდენიმე კვირაა ბენზინგასამართ სადგურებზე მატება ყოველკვირეულად შეიმჩნევა. ამის მიზეზი კი ძირითადად საერთაშორისო ფასები და ლარის კურსის ახალდება. რა ვითარება ნავთობის ბირჟებზე მსოფლიოში და როგორი იყო ერთი კვირის დინამიკა საქართველოში? ტრადიციულად კვლავ ლევან ტაღიაშვილი მოიხილავს ამ ბაზარს. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დილომშვიდობის. გასულ კვირას ნავთობის საერთაშორისო ბირჟებზე რაიმე სერიოზული ცვლილება არ მომხდარა. ყევები მინიმალური იყო და ეს იშვიათი შემთხვევა, როდესაც ერთი კვირის განმავლობაში დიდი ცვლილება არ მომხდარა. შესაბამისად, ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟაზე ცვლილება მხოლოდ 2 ცენტია, რომელიც ნავთობის გაუფასურებისკენ იყო მიმართული, თუმცა ეს ხადია არაფერს არსებიც არ ცვლის. ამჟამინდელი ფასი $46 და 20 ცენტია, როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ. ოდნავ მეტი 10 ცენტის სხვაობა ლონდონის ბირჟაზე, სადაც ასევე არ ყოფილა მნიშვნელოვანი ცვლილება. აქ ბარელი ნავთობის ღირებულება $63 და 46 ცენტია. ცვლილებები კი არ მომხდარა, მაგრამ რამდენიმე ნიუსს მაინც გაგაცნობთ, რომელიც ნავთობის ბირჟის გარშემო მოხდა. მაგალითად, ჰელმერი ჰენ პეინის ამერიკული ნავთობ კომპანიის CEO-მ თქვა, რომ სანქციების გამო ვენესუელაში მაგალითად შემცირებული მოპოვება მომავალში დიდ ფინანსურ ზარალს მიაყენებს სექტორს. ძირითადი აქცენტი აქ მეოთხე კვარტალზე იყო გაკეთებული და თუ სიტუაცია არ შეიცვალა, სავარაუდოდ ფასი გაიზრდება, მაგრამ შემცირებული რაოდენობა ნაკლებ შემოსავალს მოუტანს კომპანიებს. სწორედ ამიტომ ალ-ჯაზირას ინფორმაციით ამერიკული კომპანიები მიუხედავად სანქციებისა აგრძელებენ ნავთობის მოპოვებას ვენესუელაში, სწორედ ზემოთ ხსენებული ზიანის თავიდან ასაცილებლად. მეორე სანქცირებულ სახელმწიფოზეც გეტყვით ორივე სიტყვას, როგორც oil price.com წერს, ჩინეთი აგრძელებს ნავთობის იმპორტს ირანიდან მიუხედავად ამერიკის შეზღუდვებისა. შესაბამისად, ფაქტია, დონალდ ტრამპს საკუთარი გავლენების გამყარება მოუწევს. მოკლედ, შევეშვათ სოფლიოს და გადავიდეთ საქართველოზე. გასულ კვირას გითხარით, რომ ბენზინი ორ კომპანიაში 5-5 თეთრით გაძვირდა და ვნახოთ როგორი იყო გასული 7 დღის დინამიკა. სამწუხაროდ ფასები ბენზინზე კვლავ გაიზარდა და ახლა უფრო მასშტაბურად. ძირითადად 5 თეთრიანი მატება გქონდა, გამონაკლისი იყო რომ პეტროლი, სადაც ზრდა 10 თეთრი გახდათ, როგორც პრემიუმზე, ისე რეგულარის ტიპის საწოლზე. ბოლო 2 კვირა საერთაშორისო ფასები ან ქვევით მოდის, ან ერთ ადგილზეა გაჩერებული, ზრდა არ გქონია, შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ ძირითადი ფაქტორი აქ ლარის კურსია. თუ საერთაშორისო ფასები ზევით წავიდა, გარდაუვალი იქნება ბენზინის ფასის კიდევ უფრო მეტად გაძვირება. ამჟამად ყველაზე იაფად ლუკოილში შეგიძლიათ ბენზინის ყიდვა, პრემიუმის ტიპის საწოლი 2 ლარი და 61 თეთრი ღირს, რეგულარის კი 2 ლარი და 51 თეთრი. მადლობა ლევან. აღარ უნდა ვიყავ, რომ გავცუ. კარგი ფრინავს. მადლობა ლევან, მასეთი იყო ნავთობის ბაზრის ამ ორშაბათის მიმოხილვა, მოკლედ შეგიძლიათ ამ ინფორმაციას დაყნობით. თქვენი გეგმებიც შეადგინოთ ამ კვირაში ივლით მანქანით თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ან შესაძლოა იცუროთ ან იფრინოთ კიდეც. მოკლედ ამინდი კი ცურვის საშუალებას რამდენად აძლევს, მათ შორის საკურორტო სეზონზე შავი ზღვისპირეთში დამსვენებლებს, არ ვიცი. გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციებს უნდა ჩავხედოთ, მათი ცნობით ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი შედარებით გრილი და სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად მოსაოდნელია ღრუბლიანობის მატება ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სეტყვაც კიდე სოხუმში იქნება 30 გრადუსი ისევე როგორც ბათუმსა და ქობულეთში და სამივე შემთხვევაში უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე ისევე როგორც ქუთაისში და აქ 33 გრადუსია ნავარაუდები ზუგდიდსა და ანაკლიაში 31 გრადუსი იქნება და ოზურგეთში 32. ონში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსია ნავარაუდები. გორსა და მარნეულში 32 გრადუსი იქნება, გორში უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე, მარნეულში ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსაოდნელი. ცხინვალში 31 გრადუსი იქნება, რუსთავში 33, ნახალციხესა და ბორჯომში 31, ბაკურიანში 25 და ახალქალაქში 26, სტეფანწმიდაში კი მხოლოდ 21
+1 გრადუსი და ამ ბოლო რამდენიმე ქალაქში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექით ელოდებიან. თელავში 29 გრადუსია ნავარაუდევი და ხანმოკლე წვიმა, თბილისს რაც შეეხება 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ასე ამით გველოდება 29 ივლისს მთელ საქართველოში, დედაქალაქში მხოლოდ 32 გრადუსი. მოკლედ მშვენიერი ორშაბათი დღე იწყება საქმიანი კვირის დასაწყებად. ჩვენ კი პირველ სტუმრებს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში. შრომის პირობების დარღვევის გამო 24 მშენებლობიდან 11-ზე სამუშაოები შეჩერებულია. თითოეული ობიექტისათვის ჯარიმის ოდენობა კი 30,000 ლარით განისაზღვრა. ასეთია მონიტორინგის 4 დღის შედეგები, რომლის პრეზენტაციას შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტმა გასული კვირის ბოლოს გამართა. ახლა უკვე სტუდიაში უნდა ვუმასპინძლოთ ბექა ფერაძეს და ჩვენთან ერთად არის თათია ჩაფიჭა და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ამ რუბრიკაში. დილამშვიდობისა და 6 თვიანი შედეგებით სამშენებლო ობიექტებზე გუშინლამდე 13 მუშა იყო დაღუპული, თუმცა სამწუხაროდ გუშინ მე-14 გარდაცვლილი ჩაემატა ურეკში სასტუმროს მოპირკეთებით სამუშაოების დროს. ბოლო ტრაგიკული შემთხვევა ბოლოს წინა უბრალოდ კი იყო 16 ივლისს. მიზეზი რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც უსაფრთხოების პირობების დარღვევა გახდა, რამაც 16 წლის მოზარდის გარდაცვალება გამოიწვია. მონიტორინგი როგორც უკვე აღინიშნა თბილისში 1 ივლისიდან უნდა დაწყებულიყო, თუმცა სპეციალურად დაკომპლექტებულმა ჯგუფებმა მშენებლობის შემოწმება გასული კვირიდან დაიწყეს. პირველადი შედეგებით კი გაირკვა, რომ ფაქტობრივად ნახევარი უსაფრთხოების წესებს არ ღვევს, იმდენად რომ ისინი დაჯერმდნენ კიდევაც და არც მეორე ნახევრის შემთხვევაში გვაქვს როგორც ვიცით ვითარება სახარბიელოდ. ბექა მოდი უფრო დეტალურად ვთქვათ, რა ტიპის დარღვევები გამოვლინდა 4 დღიანმა შედეგებმა, რა აჩვენა და როგორი იყო 13 შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სიტუაცია. მოგესალმებით, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის და გაშუქებისთვის მეტად აქტუალური თემის. როგორც მოგეხსენებათ, ივლისის თვიდან დაიწყო ერთობლივმა ჯგუფებმა ფუნქციონირება და რას გულისხმობს ერთობლივი ჯგუფი, როგორც იცით, თქვენ არსებობს 3 სხვადასხვა უწყება, რომელიც მეტნაკლებად აქცენტს აკეთებს შრომის პირობებზე, ტექნიკურ გამართულობაზე, ობიექტის, ასევე პროექტთან შესაბამისობაზე და იმისთვის, რომ მომხდარ იყოს სამართლიანი სისტემის ჩამოყალიბება, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მომხდარ იყო დაკომპლექტება ჯგუფის თითოეული უწყების წარმომადგენელთან, რომელიც მოახდენს კომპლექსურად შემოწმებას ობიექტის და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში გაიცემა თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში შესაბამისი მითითებები. ეს ერთის მხრივ აყალიბებს სამართლიანი ზედამხედველობის სისტემას, ვინაიდან იყო მოლოდინები, რომ ხომ არ იქნება გადაფარვები სამუწყებას შორის, ხოლო მეორეს მხრივ მოხდება შემოწმება, რომელიც იქნება კომპლექსური და მოახდენს მაქსიმალურ პრევენციას. ეს იყო მიზანი, რის გამოც დაკომპლექტდა და შეიქმნა ერთობლივი ჯგუფები. ივლისიდან ჩვენ გასული კვირიდან დავიწყეთ ინსპექტირება, ფაქტობრივად 24 კომპანია შევამოწმეთ, რომელთაგან დარღვევები აღმოჩნდა ყველა მათგანში, 11 დაჯარიმდა 30,000-ით, დანარჩენს მიმართ გაიცა გაფრთხილება და 7-დან 10 დღემდე ვადა დარღვევების გამოსასწორებლად და თუ არ მოხდება დარღვევების გამოსწორება, ამ პერიოდში მოხდება უკვე საჯარიმო სანქციაზე გადასვლა. ხას უსვავ იმ პროცესს, რომ ეს არ არის, ასე იგი, აბსოლუტურად სამი უწყების მხრიდან დემონსტრირება იმის, რომ მათ აქვთ გარკვეული პრიორიტეტები, არამედ ეს არის პრევენციისკენ მიმართული და ვითხოვთ იმ მინიმალურ ჩამონათვალს, რომელიც უზრუნველყოფს დასაქმებული ადამიანების რა ტიპის დარღვევები გამოვლინდა და რა შეეხება დარღვევებს, შრომის უსაფრთხოების ნაწილში არ არის როგორც წესი დანიშნული უსაფრთხოების სპეციალისტი, რომელიც ახდენს საფრთხეების იდენტიფიცირებას და ამ მიზნით უზრუნველყოფს პრევენციული ღონისძიებების გატარებას, არ არის მოაჯირები, რომელიც უზრუნველყოფს სიმაღლიდან ვარდნის პრევენციას, ღიობები, საიდანაც უნებლიო ვარდნა შეიძლება გახორციელდეს დასაქმებული ადამიანის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და ასე შემდგომ. ეს ჩამონათვალი საკმაოდ კომპლექსური და ვრცელია, რომელიც განსაზღვრულია მოქმედი კანონმდებლობით და მოეთხოვებათ ნებისმიერ კომპანიას, რომ მოხდეს მათი პრევენცია. როგორია სქემა? პირველადი ჯარიმის შემდგომ თუ კი არ მოხდება გამოსწორება 10 დღიან ვადაში, შემდგომ როგორ მიდის პროცედურები, ანუ ეს რამდენჯერ აქვს თქვათ უფლება, რომ ამ ტიპის დარღვევები დაგუპოს? ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სანქციების ნაწილის და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი არის განსაზღვრული შრომის უსაფრთხოების კანონში მესამე შემოწმებაზე თუ ხედავთ
ვფიქრობთ, რომ ფინანსური ტვირთი კომპანიისთვის არ არის მნიშვნელოვანი და მას ურჩევნია, რომ გადაიხადოს, ვიდრე აღმოფხვრას დარღვევები. ჩვენ უკვე გვაქვს იმის პერიკეტი, რომ მოვახდინოთ კომპანიის შეჩერება, მანამ სანამ არ მოახდენს დარღვევების აღმოფხვრას. ამიტომ შეჩერება არის ის მექანიზმი, რომელიც ყველაზე დიდი და მტკივნეული არის ამ შემთხვევაში კომპანიისთვის და ეს უზრუნველყოფს, რომ ის დარღვევები და გაცემული მითითებები, რომელიც ჩვენ მხრიდან არსებობს, აუცილებლად უნდა იყოს აღმოფხვრილი. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრა სელექციაზე, როგორ მოხდება იმ ობიექტების არჩევა, სადაც შემოწმება დაიწყება. აი ეს 24 ობიექტი რა პრინციპით იყო არჩეული და როგორ მიხვედით უშუალოდ 64-მდე და შემდეგ ის არჩევა როგორ მოხდება? იმიტომ რომ ერთია თეორია და მეორე პრაქტიკამ რა აჩვენა. პირველადი შემთხვევა კიდე განსაკუთრებული არის, იმიტომ რომ მე დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში თქვა მონიტორინგი შეიძლება გაგრძელდეს, იმიტომ რომ რაღაცა ეჭვები არსებობს, მაგრამ აი ეს პირველი 24 როგორ შეერჩიეთ? თქვენ როგორც მოიხსენებათ, სამშენებლო სექტორი არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში მაღალი და მომეტებული რისკის შემცველი ობიექტებია, ამიტომ თითოეული მშენებლობა ექვემდებარება შემოწმებას. ეს იქნება დღეს თუ იქნება ხვალ, აუცილებლად ყველა მშენებლობა უნდა დაექვემდებაროს ინსპექტირების პროცესს. რაც შეეხება კონკრეტულად შერჩევის პროცესი დაექვემდებარა შერჩევითი იყო აბსოლუტურად. თითოეულ თბილისის რაიონში მოხდა ვიზუალური დათვალიერება მათ შორის, ასევე გარკვეული ინფორმაციები არსებობდა, სადაც მოხდა ინციდენტები. იყო რისკი პროფესიული დაავადების და ასევე ჰქონდა ინფორმაცია მიღებული, რომ მაღალი იყო ალბათობა უსაფრთხოების ნორმების დაცვების, ხოლო რაც შეეხება დარღვევის და რაც შეეხება მომავალში თუ როგორ განხორციელდება, მათ შორის დღის გვაქვს შეხვედრა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტებთან, რომელიც მუშაობს გარკვეულ მეთოდოლოგიაზე, თუ როგორი ტიპის და რა მექანიზმებით უნდა მოხდეს კომპანიების შერჩევა იმისთვის, რომ დაექვემდებაროს ინსპექტირებას და ეს დაფუძნებულია და გამდინარეობს იქედან, რომ 1 სექტემბრიდან როგორც მოიხსენებათ, ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორზე ვრცელდება შრომის ინსპექციის მანდატი, ამიტომ პრიორიტეტები როგორ დაისახება, მათ შორის სერვის სექტორზე და ასევე მომეტებული საფრთხესიმცველ კომპანიებს რომელი ტიპის კომპანია რამდენჯერ და რაოდენობით დაექვემდებარება შემოწმებას, ეს პროცესები იქნება გაწერილი და მთავრობის დადგენილებით და ჩვენა პრაქტიკამ ჩვენ მახსოვს, რომ ავეთერშიც დავითვალეთ დაახლოებით რა დრო დაჭირდებოდა ერთი ობიექტის შემოწმებას, როგორ მოხდებოდა მე მისი განხილვა და როგორ მოხდებოდა საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. რას აჩვენებს პრაქტიკა უკვე 64 შენობის შემოწმების მაგალითზე, რამდენად სრულად ისე აღსრულდა გეგმა, როგორიც იყო გაწერილი, იმის გათვალისწინებით, რომ ბევრი იყო წინასწარი სამუშაო ჩატარებული, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც ჰქონდათ თქვენ კომუნიკაცია. ქართულ რეალობაზე წინასწარ გეგმის გაწერა მაინც შესაბამისად ზუსტი იყო? პრობლემა არ წარმოქმნილა. ჩვენ ფაქტობრივად ყოველ დღე გვაქვს სამუშაო ჯგუფთან შეხება, სამივე უწყების წარმომადგენლებს. პრობლემა არ დაფიქსირდა, მაინც სიფრთხილით მოვეკიდეთ ჩვენ ამ პროცესს და დღეში არაუმეტეს ერთ ობიექტს ამოწმებთ, თუმცა მკვირდა ვფიქრობთ, რომ შესაძლოა გავარმაგდეს კიდევაც ინსპექტირების პროცესი, ნახოთ როგორ იქნება. ჯგუფები რამდენი იყავთ რესურსი, იმიტომ რომ 4 დღეში რეალურად 24 ობიექტის შემოწმება მოხდა. 6 ჯგუფი ფუნქციონირებს, რომელიც დაკომპლექტებულია 2 შრომის ინსპექტორით, 2 მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლით და ასევე ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური ზედამხედველობის თანამშრომლებით, რომელიც თავიანთი ნაწილით ახდენენ შემოწმებას და შესაბამის რეაგირებას. თვითონ დასაქმებულების მზაობა როგორია? თუ რამდენად შეხვდათ ამ პრაქტიკამ, როგორ აჩვენა სოლმედის ხოლმე აპელირება იმაზე, რომ დამსაქმებლები კი არ არიან დამნაშავეები, არამედ დასაქმებულები არიცავენ რიგ უსაფრთხოების წესებს, რასაც ახვედრებს. აი ამ 4 დღიანი შედეგებზე ეს პრობლემები არსებობს, რომ თავად დასაქმებულებთანაც გვიწევს ჩვენ მუშაობა, ამისთვის არაერთ ღონისძიებებს მართავთ, ამისთვის როგორც მოიხსენებათ მობილური აპლიკაციაც შევიმუშავეთ ჩვენ გასულ კვირაში, რომლის პრეზენტაციაც მოვახდინეთ. თუმცა ხაზგასმა მინდა გავაკეთო, რომ დასაქმებულის ვალდებულება შრომის უსაფრთხოების კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომ მან დაიწვას გარკვეული მოთხოვნები, დამსაქმებელს არ უხსნის ვალდებულებას. ანუ დამსაქმებელმა მუდმივად უნდა აკონტროლოს იქ მიმდინარე პროცესები და თუ დასაქმებული ადამიანი არ ემორჩილება, თქვათ არ გამოიყენებს ინდივიდუალურ დაცვის საშუალებას, მას შესაბამისი სანქციების მექანიზმები აქვს შრომის უსაფრთხოების კანონით მინიჭებული. ამიტომ კონტროლის მექანიზმი ცალსახად აქვს დამსაქმებელს, უსაფრთხოების სპეციალისტს და სპეციალურ ადამიანებს, რომლებიც ამ პროცესში არიან გაპიროვნებული და თუ ხარვეზები აღმოჩნდება შრომის ინსპექციასთან, პასუხისმგებელი არის თავად კომპანია. ბეკა, რომ გავცდეთ თბილის, რომელიც რამდენიმე დღის წინ დაიწყო უშუალოდ თბილისში მონიტორინგი, თქვენ ასევე ახორციელებთ მთელი საქართველოს მასშტაბითაც მონიტორინგსაც რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. წლის განმავლობაში არსებული 6 თვიანი შედეგები როგორია? ამ შემთხვევაში როგორია საჯარიმო სანქციები და
ჯერიმების მეჩვენებოდა. ჩვენ კონკრეტულად თუ მშენებლობაზე გავაკეთებთ აქცენტს, მხოლოდ შრომის ინსპექციის მიერ 67 ობიექტი შემოწმდა, რო დავაკონკრეტოთ წლის განმავლობაში ნებართვა ვითხოვეთ სასამართლოსგან შუამდგომლობით და 67-ვე ჯერ მივიღეთ თანხმობა, მათგან 42 შევაჩერეთ კრიტიკული დარღვევების არსებობის გამო, დანარჩენზე გაიცა გარკვეული გონივრული ვადა დარღვევების აღმოსაφხელად, ამიტომ მშენებლობაზე მეტი ძალისხმევა არის კიდევ და კიდევ. თბილის გარეთ ხო ბეკა? მათ შორის თბილის გარეთ. თბილის გარეთ. კლიანად 67 და რაც შეეხება ობიექტებს, დაახლოებით 250-მდე გვაქვს შემოწმებული ზოგადად მომეტებული საფრთხე-შემცველი. აი როგორ ფიქრობთ, ძალიან მაღალია ხო 67-დან 44 დაჯერიმდა, 24-დან 11 დაჯერიმდა, მათაც მიეცათ გაფრთხილება, ანუ არსად არ არის დაცული უსაფრთხოების ნორმები. თქვენი ჯგუფების მიერ ეს გაწეული სამუშაო, მონიტორინგი, ინსპექტირება, რა ვადებში შეიძლება თქვათ ვითარება გამოსწორდეს, რა ტიპის სამუშაოები უნდა განახორციელოთ იმისთვის. აი თუ გაქვთ რაღაც სამიზნე გათქვა, ეს ფინანსური რესურსი და ხარჯი, რასაც სახელმწიფო წევს ამ კუთხით და შედეგი როდის შეიძლება დადგეს და რა შეიძლება იყოს. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა სისტემებზე იმისთვის, რომ სტიმულირება გავუკეთოთ და დაიცვან დასაქმებულ კომპანიებმა უსაფრთხოება, მაგრამ ეს დამოკიდებული არის არამხოლოდ შრომის ინსპექციაზე, არამედ თავად კომპანიების მონდომებაზეც, რომ მათ გარკვეული ნაბიჯები გადადგან. დიახ, ვინაიდან არც ერთ ქვეყანაში არც ერთი მარეგულირებელი არ არის იმოდენობით, რომ თითო ობიექტზე თითო ადამიანი ამიტომაც აქვთ მათ ვალდებულება დანიშნულ უსაფრთხოების სპეციალისტები, რომლებიც უზრუნველყოფენ სამუშაოს დაწყებამდე საფრთხეების შეფასებას და ანალიზის საფუძველზე უკვე გარკვეული პრევენციული ღონისძიებების განსაზღვრას, რაც სამწუხაროდ განსაკუთრებით მშენებლობებზე არ ხდება და არის მოლოდინი, რომ როდესაც შეგვამოწმებენ, მერე დავნიშნავთ. ეს ალბათ გარკვეული ხარვეზიცაა იმ მიმართულებით, რომ არ არსებობდნენ უსაფრთხოების სპეციალისტები და ჩვენ უსაფრთხოების კულტურის ნაკლებობა გვაქვს ზოგადად ქვეყანაში, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ არა ერთ დღეში და ორ დღეში, მაგრამ საშუალოვადიან პერსპექტივაში ნამდვილად დადებითი შედეგი იქნება. ერთ თვეში უნდა ამოქმედეს 1 სექტემბრიდან უკვე ეს ყველა კომპანიაში უსაფრთხოების სპეციალისტი. თუ მოხდა მათი გადამზადება, ან თუ არიან შესაბამისი კადრები, ამ კუთხით რა ინფორმაცია გაქვთ? საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს გადამზადების პროცესი. 14 აკრედიტებული ორგანიზაცია, რომელიც უზრუნველყოფენ სწავლების განხორციელებას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან არ არის საკმარისი რაოდენობის სპეციალისტები ბაზარზე, შესაძლებელია და აქვს უფლება კომპანიას მოიწვიოს ასეთი დარგის სპეციალისტი, რომელიც არაუშუალოდ სამუშაო ადგილზე, არამედ გარკვეული პერიოდულობით მოახდენს საფრთხეების შეფასებას. თუმცა ჩემი პირადი რეკომენდაციაა, რომ მშენებლობაზე მოწვეული სპეციალისტის ნაცვლად უმჯობესია, რომ სამუშაო ადგილზე იყოს უშუალოდ კონკრეტული უსაფრთხოების სპეციალისტი, რომელიც ყოველწუთიერად შეამოწმებს და მოახდენს გარკვეულ პრევენციას. მადლობა ბექა ფერაძეს, იგი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. თათია ჩაფიჩაძესთან ერთად სწორედ მან გაგვაცნო ბოლო სტატისტიკა. 1 სექტემბრიდან, როგორც თათია მას ბრძანა, უკვე სრულად ამოქმედდება უსაფრთხოების მიმართულებით ეგრეთ წოდებული მეთვალყურეების, მენეჯერების თუ სპეციალისტების როლი და იმედია პასუხისმგებლობა თქვენი გაიზრდება. თუმცა ფაქტია, რომ სახელმწიფოს პერიოდულად მოუწევს ხისტად ამ სიტუაციაში ჩარევა, რადგან ეს სხვა მენტალურ პრობლემებთან აქვს საქმე. თუ არ ცვიოდეს უბრალოდ ხალხი და შრომობდეს. ახლა გამართული სრულიად ყველა წესით დაცული კომპლექსისგან გადავინაცვლოთ. დირსის საცხოვრებელ კომპლექსში საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის მოედანზე ამოქმედებზე პროფესიონალი და მოყვარული კალათბურთელები გაერთიანდნენ და ზაფხულის პერიოდში გამართული ტურნირის გამარჯვებული გუნდიც დააჯილდოვეს. იქიდან გამომდინარე, რომ კომპანია დირსის არჩევანი ჯანსაღი ცხოვრების წესი ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობენ და სწორედ ამის დასტურია ტურნირიც, რომელიც მთელი ზაფხული გაგრძელდება და საბოლოოდ ერთი გამარჯვებული გუნდით დასრულდა. თუმცა დირსი აგაჩერებას არ აპირებს და საცხოვრებელი კომპლექსი კიდევ ბევრჯერ დაიტვირთება სხვადასხვა სპორტული აქტივობებით და ტურნირებით. როგორ დასრულდა საკალათბურთო თამაში და რა იგეგმება საბოლოოდ, ამას მარიამ ადამიანმა ისეთი გამართულია, რომ კორპუსებიდან კორპუსებში კალათბურთს თამაშობენ. არა, მოედანი მოაწყეს გიორგი. ვიცი რომ მოაწყეს და ძალიან მაგარი მოედანიც არის. მოდი ნახოთ ვინ გაიმარჯვა. მადლობა.
მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსის დირსის ცენტრალურმა საკალათბურთო არენამ თბილისის საზაფხულო ლიგის ეგიდით ორგანიზებულ ტურნირს უმასპინძლა ღია სივრცეში და პროფესიონალ სპორტსმენებს საშუალება მისცა ზაფხულის პასიურ პერიოდში ყოფილიყვნენ ფორმაში და ფიზიკურად აქტიურები. რაც ხელს შეუწყობს სამომავლოდ მათ სპორტულ კარიერას და დაეხმარება ახალი სეზონისთვის ძალების მოკრებაში. ბრძოლა ორ საუკეთესო გუნდს შორის შედგა, რომლებიც ჯამში 5 სხვადასხვა გუნდთან შეჯიბრის შედეგად შეირჩა. როგორც თავად მონაწილეები ამბობენ, მსგავსი ღონისძიებები მნიშვნელოვანია სპორტსმენის ცხოვრებაში, მათ განვითარებაში და კარიერულ ზრდაში. ეს ტურნირი მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ზაფხულის პერიოდში პროფესიონალ კალათბურთელებს ძალიან დიდი შესვენება აქვს და საჭირო არის რომ რაღაცით იყვნენ დაკავებული. აქამდე ალტერნატივა იყო მარტო 3-3-ზე ჩემპიონატები, სადაც ასევე უწევდათ მოყვარულ მოთამაშეებთან თამაში და ეს არის ერთადერთი ჩემპიონატი, სადაც მხოლოდ პროფესიონალები იღებენ მონაწილეობას და ეს იქნება მუდმივი, რა თქმა უნდა, შემდეგ წელს ველოდებით უფრო მეტ გუნდს, უფრო მეტი პროფესიონალი იქნება ამაში ჩართული. ღონისძიების მასპინძელი კომპანია დირსის საცხოვრებელი კომპლექსი და მასში გახსნილი საერთაშორისო სტანდარტების საკალათბურთო მოედანია, რომელიც რეგიონში პირველია და აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო სტანდარტს. ხოლო გამომდინარე იქედან, რომ დირსის არჩევანი ჯანსაღი ცხოვრების წესია და ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობენ, საკუთარი რესურსებით აღნიშნულ სტადიონზე როგორც მოყვარულებისთვის, ასევე პროფესიონალი კალათბურთელებისთვის დირსი ტურნირებს აწყობენ. მათ შორის ერთ-ერთი სწორედ ეს ღონისძიება იყო, რომელმაც რეალურად თავისი მიზანი შეასრულა. გააერთიანა კალათბურთის მოყვარულები და შექმნა სანახაობა. ეს მოლოდინები არა, ქალაქში აჩელო მეტი უნდა იყოს. და ალბათ მე პირადად როგორც სპორტის ადამიანი მოხალული ვიქნები თუ ყველა ახალაშენებულ კომპლექსში იქნება იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ რაღაც მსგავსი ღონისძიებები მოვაწყოთ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს გვაქვს ფინალური საღამო, დღეს ორი საუკეთესო გუნდი, ამ 5 გუნდიდან ერთმანეთს დაუპირისპირდება ფინალურ მატჩში, გამარჯვებულ გუნდს ერთი კარგი სოლიდური ფულადი პრიზი გადაეცემა, ასევე პრიზები ჩვენი სხვა პარტნიორი კომპანიებისგან. ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია და ახალგაზრდების დატვირთვა სპორტული აქტივობებით ეს არის მთავარი მიზანი ტურნირის, რომლის გამარჯვებულსაც პრიზი 5000 ლარი გადაეცა. ტურნირი დასრულდა, თუმცა დირსის სტადიონი ყოველდღიურად ახალი შემართებით, იდეებითა და გეგმებით ახალ სპორტულ ღონისძიებებს უმასპინძლებს. ხაზარაძე ჯაფარიძის ადვოკატს სასამართლოს განჩინება ჩაბარდა, რომელსაც მხარე გაასაჩივრებს. თურქეთი, აზერბაიჯანი და საქართველო თხილის ერთობლივ წარმოებას გეგმავენ. ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში კახეთში ჟოლოს ბაღი გაშენდა. ხევსურეთში მიკრო და მცირე გრანტების პროგრამა იწყება, როგორც მოსახლეობასთან შეხვედრის ეკონომიკის მინისტრმა თქვა, შატილის განვითარება ხელისუფლების ერთ-ერთი პრიორიტეტია, რისთვისაც რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, მათ შორის მიკრო და მცირე გრანტების პროგრამაც არის. ნათიათურნავამ ადგილობრივებს ამ პროგრამის პირობები და დეტალები განმარტა და მასში ჩართვისკენ მოუწოდა. შატილის ადგილობრივ მოსახლეობას, როგორც ის ამბობს, მოუწოდებს აქტიურად ჩაერთონ მცირე გრანტების პროგრამაში, რომელიც შემოდგომაზე განხორციელდება და მინისტრი აღნიშნავს, რომ დარწმუნებულია დიდი ინტერესი იქნება, რადგან ტურისტული პოტენციალისათვის ასეთი კუთხეები უნდა იყოს უკეთ წარმოჩენილი და ამისთვის ყველაფერს გააკეთებს სახელმწიფო. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის შეფასებით რუსული ტურისტული ემბარგოს შემდეგ ტურისტების კლება ქალაქში შეიმჩნევა. თორნიკე რიჯვაძე BMG-სთან ამბობს, რომ კოორდინირებულად მუშაობა გრძელდება იმისთვის, რომ სანქციების გამო დაზარალებულ ოჯახებს სახელმწიფოს დახმარება გაუწიოს. მაის-ივნისის თვეში უკვე ჰქონდა ტურისტული პიკი, 38%-იანი ზრდა იყო ივნისში და შემდგომ უკვე თბილისში განვითარებული მოვლენების ფონზე, რომელშიც რა თქმა უნდა დამნაშავე უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები არიან, ამბობს რიჯვაძე, აისახა ეს ყველაფერი ტურისტულ ობიექტებზე, რომელიც რეგიონში გვაქვს, გარკვეული ნეგატიური ეფექტი შეენიშნება, თუმცა ცენტრალურ მთავრობასთან მუშაობთ, რომ მოხდეს ამ სიტუაციის გამოსწორება, ერთის მხრივ არსებული ბაზრების შენარჩუნება და ასევე დივერსიფიცირება, ამბობს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობის მიზნით თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში ალგეთის ეროვნულ პარკში ვიზიტორთა ახალი ცენტრი და შემეცნებით გასართობი ატრაქცია თოკების პარკი გაიხსნა. ვიზიტორთა ცენტრის ეზოში მოწყობილი გასართობი ატრაქცია ორ ზონად იქნება დაყოფილი და სხვადასხვა დაბრკოლებას მოიცავს. ევროკავშირის ემპარტის პროგრამის ფარგლებში განხორციელდა მისი მოწყობა ასოციაციამ სამხარეო განვითარება მომავალი საქართველოსთვის და თეთრი წყაროს ადგილობრივი განვითარების ჯგუფებმა მიიღეს ამ
პროექტში მონაწილეობა. საგრანტო პროგრამის 2 ფაზით მოხდა მისი შესრულება, რომლის ფარგლებშიც 65 სოფლის განვითარების პროექტი დაფინანსდა და რომელთა ჯამურ მაღირებულებამაც 5 მილიონი ლარი შეადგინა. საქართველო დამოუკიდებელი ქვეყანაა, რომელიც კავკასიის ევროპულ ნაწილში მდებარეობს და დაახლოებით 69,700 კვადრატულ კილომეტრზეა გადაჭიმული, მისი მოსახლეობა 3,718,000 უტოლდება, ხოლო დედაქალაქი თბილისია. ეს ამონარიდია იმ სტატიიდან, რომელიც World Atlas-მა საქართველოსა და მისი წამყვანი ინდუსტრიების შესახებ დაწერა. World Atlas-ის სტატიაში საქართველოს წამყვანი 4 ინდუსტრია არის წარმოდგენილი, მათგან ერთ-ერთი არის სამთო-მოპოვებითი საქმიანობა და ამავე სტატიაში ვკითხულობთ, რომ საქართველოს ამ მიმართულებით ათვისება საუკუნეების წინ დაიწყო. ქართველები ოქროს, ბრინჯაოს, თითბერს, რკინასა და სპილენძის მოპოვებას ეწეოდნენ. World Atlas-ი აღნიშნავს, რომ საქართველო მანგანეზის მსხვილი მომპოვებელიც იყო და ქვეყანაში სასარგებლო წიაღისეულის მომპოვებელი 300-ზე მეტი ლოკაცია, თუმცა მათგან მხოლოდ 50%-ია ათვისებული. საქსტატის მონაცემებს თუ გადავხედავთ, სამთო-მოპოვებით მრეწველობის სექტორი 2019 წლის პირველ კვარტალში წინა წელთან შედარებით 3,8%-ით არის შემცირებული. ასევე აღნიშნული არის ამავე სტატიაში ტურისტული პოტენციალი და ის ზრდა, რომელიც ქვეყანას გასულ წელს დაუფიქსირდა. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 6,7%-ია და ამ სექტორიდან ქვეყნის შემოსავალი $1,940 მილიონ უტოლდება. ტურიზმზე არის საუბარი. 2018 წელს საქართველოს 8,700,000 ვიზიტორს უმასპინძლა, აღნიშნავს სტატიის ავტორი. საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ განცხადება გაავრცელა, რომელშიც გადმოცემულია, რატომ ვერ განხორციელდება სოხუმის აეროპორტში საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლა საქართველოს საავიაციო ხელისუფლების ნებართვის გარეშე. ამ განცხადების თანახმად სოხუმის აეროპორტში ვერც ერთი ავიაკომპანია საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლას ვერ შეასრულებს, ვიდრე გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით საქართველოს და ფრენების უსაფრთხოებაზე ზედამხედველი ორგანო არ მიიღებს. iMovies და აჭარა.net.com ამიერიდან ერთ პლატფორმაზე იქნება წარმოდგენილი. აჭარა გრუპის კინოპორტალი Digital Ads-მა შეიძინა. Digital Ads-ი პორტფელში თავმოყრილია ამ დროისათვის iMovies-ი, MyVideo, Flygy, Amintgy, Tarifebgy და ასე შემდეგ. 2019 წლიდან სარეკლამო კომპანიის პორტფოლიოს კიდევ ერთი მაღალ რეიტინგული ქართული აჭარა.net-ი შეემატება, თუმცა ამ ცვლილებასთან დაკავშირებით ინფორმაცია მარკეტერმა დაწერა, რაც შეეხება საჯარო რეესტრში აჭარა.net-ის მფლობელის სრულებას ის ჯერჯერობით ასახული არ არის. ბაზარზე ქართული წარმოების გადამზიდავი ველოსიპედების გამოჩენა იგეგმება. ამასთან დაკავშირებით BMG-სთან Georgian Bicycle Club-ის დამფუძნებელმა ისაუბრა, როგორც ბექა კიკნაველიძე აღნიშნავს, ელექტროველოსიპედების და გადამზიდავი ველოსიპედების წარმოება ბრენდის ახალი სტრატეგიის ნაწილია. კიკნაველიძე ამბობს, რომ ამ კუთხით უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები იაპონურ კომპანიასთან, რომლის ელექტროძრავებით და ბატარეებითაც აღიჭურება ქართული ელექტროველოსიპედები. მისივე თქმით, დაახლოებით წელიწად ნახევარი დასჭირდება ბრენდს, რომ ქართული ველოსიპედები, ელექტროველოსიპედები და სატვირთო ველოსიპედები წარმოებაში ჩაუშვას. ელიფტი ქართული სტუდენტების სტარტაპია, რომლის საშუალებითაც ლიფტის ხშირი მომხმარებლები ნაღდი ფულის მაგივრად უკვე ლიფტით სარგებლობისას ნებისმიერი პლასტიკური ბარათით შეძლებენ გადახდას. საფასურისას იდეის ავტორი პრუდენციკოლია BMG-სთან აღნიშნავს, რომ ლიფტი დაგროვების ფუნქციითაც იქნება წარმოდგენილი. ელექტრონული საფულის საშუალებით მომხმარებლები შეძლებენ თავის განმავლობაში დაგროვებული თანხების სურვილისამებრ განკარგონ. სამომავლო სტუდენტები გეგმავენ, რომ მოწყობილობას ეკრანი და დაჯავშნის ფუნქციას დაამატონ. შესაბამისად, მომხმარებელი შეძლებს, რომ დისტანციურად დაჯავშნოს საცხოვრებელ სახლში არსებული ლიფტი. ციკოლია ამბობს, რომ პოტენციური დამკვეთებისაგან მათ მიმართ ინტერესი უკვე არსებობს. Tegeta Motorsma ყველაზე მასშტაბური მომსახურების ცენტრი აჭარაში გახსნა ბათუმში. ის 11 და ნაკლები 40,000 კვადრატულ მეტრზეა გაშლილი და 200 ადამიანს ასაქმებს. პროექტის ჯამური ინვესტიცია კი 20 მილიონი ლარია. ლევან თაღიაშვილი ესწრებოდა გახსნის ცერემონიას და ნახოთ სიუჟეტი.
აჭარა და განსაკუთრებით ბათუმი დროდადრო უფრო ამტკიცებს, რომ ეკონომიკურად მიმზიდველია და თბილისის შემდეგ დამსახურებულად იკავებს მეორე ადგილს. Tegeta Motorsის ახალი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მომსახურების ცენტრის გახსნაც ამის დასტურია, რომელიც 40,000 კვადრატულ მეტრზეა გაშლილი. კომპანია, რომელიც ფაქტობრივად დამოუკიდებელ საქართველოსთან ერთად გაიზარდა 300-მდე მსოფლიო ბრენდს წარმოადგენს და ჯამში 26 სხვადასხვა ფილიალით ემსახურება ქართველ თუ უცხოელ მომხმარებელს. Tegeta's ბათუმის პროექტში, რომელიც ISO სერტიფიკატის მფლობელია, განხორციელებული ჯამური ინვესტიცია 20 მილიონ ლარს უტოლდება. შექმნილი სამუშაო ადგილების რაოდენობა კი 200-ს აჭარბებს. გავანალიზეთ რა რეგიონის მზარდი პოტენციალი ყველა მიმართულებით, როგორც საცალო მიმართულებით, ასევე კორპორატიული ბიზნესის მიმართულებით, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაგვეხსნა პრაქტიკულად ბოლო წლების ისტორიაში Tegeta's უპრეცედენტო მასშტაბის ფილიალი. ეს გახლავთ ახალი უნივერსალური რეგიონალური ცენტრი Tegeta Motorsის. ჩვენ მასვე დავარქვით ახალი Tegeta, რადგანაც ის თავის მასშტაბით ფაქტიურად თბილისის ცენტრალური ფილიალის ანალოგიურია. ჩვენ მიზანია, რომ აჭარის რეგიონში ხელი შეუწყოთ ავტოტექ მომსახურების სფეროში, მომსახურების ხარისხის შემდგომ ამაღლებას და ევროპულ თანამედროვე ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში განვაგრძოთ ჩვენი საქმიანობა. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ის სატრანზიტო პოტენციალი, რომელიც გვაქვს, ასევე რა თქმა უნდა, ჩვენი ადგილობრივი მოქალაქეების მომსახურების კუთხით კონდეს მაღალ ტექნოლოგიური სერვის ცენტრები, ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ 200-მდე ადამიანი უკვე დასაქმდა და ეს რიცხვი კიდევ გაიზრდება და აკადემია, რომელიც Tegeta Motors აქვს, ხეს შეუწყოს პროფესიული უნარჩვევების გადამზადების შემდეგ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დავასაქმოთ. Tegeta's ახალი ფილიალის ფინანსური მხარდამჭერი TBC ბანკი და EBRD-ია. მათი დახმარებით ერთ სივრცეში შესაძლებლობა ექნებათ როგორც საცალო, ასევე კორპორატიულ მომხმარებლებს. მიიღონ მომსახურების სრული პაკეტი, რომელიც 45 უბანსა და 200-მდე ავტომობილის მომსახურებას ითვალისწინებს. მინდა მიულოცო პირველ რიგში ბათუმს და აჭარის რეგიონს Tegeta Motorsის მიერ ესეთი მასშტაბური და სრულყოფილი ავტოცენტრის გახსნა. ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს არის TBC ბანკის და Tegeta's დიდხნიანი 20 წელზე მეტი ხნის თანამშრომლობის კიდევ ერთი წარმატებული მაგალითი და ეს მიუთითებს იმაზე, რომ აჭარის რეგიონი არის იმდენად მასშტაბური და იმდენად მზარდი, რომ საქართველოში ფაქტობრივად ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცენტრი გაიხსნა, რაც შესაძლებლობას მისცემს როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე სტუმრებს მიიღონ სრულყოფილი ავტომომსახურება რეგიონიდან გაუსვლელად. ჩვენი კომპანია TBC Leasing-ი ნომერ პირველი ლიზინგ კომპანია საქართველოში ულოცავ ჩვენ დიდი ხნის პარტნიორს, ერთგულ პარტნიორს, ესეთი გრანდიოზული ცენტრის გახსნას ჩვენ უკვე დიდი ხანია პარტნიორობთ და საკმაოდ შედეგიანია ჩვენი პარტნიორობა. ჩვენ ყოველთვის წარსულში და მომავალშიც უდგევართ ხელში ჩვენ ერთგულ და დიდი ხნის პარტნიორს Tegeta Motors და გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მხარდაჭერას. ღონისძიების ოფიციალური ცერემონიის ნაწილი იყო საავტომობილო ექსპო, სადაც წარმოდგენილი იყო Porsche, Volvo, Toyota, Mazda და სხვა ტიპის ავტომობილები. გარდა ამისა, სტუმრებმა გათამაშებაშიც მიიღეს მონაწილეობა და ავტომოყვარულებმა საავტომობილო აქსესუარების არსენალი კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახადეს. დღის ბოლოს კი კონცერტი გაიმართა და ბათუმის ფილიალის გახსნაც საზეიმო ვითარებაში დასრულდა. ბათუმიდან ვინაცვლებთ გორში, გასული წლის სექტემბრიდან 26-ე იქნება Tegeta's-გან გახსნილი და არ იქნება მარტო საქართველოში, მის ფარგლებს გარეთაც. წარმატებები და ბარაკა, შებერეთ და არ გაჩერდეთ ბიჭებო, მაგარი ამბავია და ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, ან ფაქტიურად რაც დიღომშია, სათავო ოფისი Tegeta's-ი, რაღაცა მასშტაბით ანალოგიური გადავიდა ბათუმში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ბიზნესისთვის და ინვესტორებისთვის, რომ რახან Tegeta მიიჩნევს, რომ ეს აქტივობა არის აჭარაში. წარმოიდგინეთ რა ჯაჭვური რეაქციით მიყვება ახლა ამას ყველაფერს. წავედით გორში? წავედით გორში, სადაც გასული წლის სექტემბრიდან მოყოლებული გენერალური გეგმის შემუშავებაზე მიმდინარეობდა მსჯელობა. რამდენიმე დოკუმენტზე მომუშავეს IT ინსტიტუტის გუნდმა საჯარო განხილვებიც გამართა და საუბარი ქალაქის სწორი განვითარების პროცესებზე და იმ საომავლო სარგებლოზე იყო საზოგადოებასთან, რომელსაც კონცეფციის რეალური განხორციელება გორსა და მის შემოგარენს მოუტანს. გეგმის სრული ვერსია, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, საკრებულოს მიერ უნდა დამტკიცდეს და ის სავალდებულო დოკუმენტი იქნება ადგილობრივი თვითმმართველობისათვის. როგორ გამოიყურება დოკუმენტი და როგორი არის გეგმა, რომელსაც გორ უნდა დაექვემდებაროს მამუკა სალქვაძეს IT ინსტიტუტი და ელენა დარჯანია. ელენია გორის მიწა სარგებლობის გენერალური გეგმის პროექტის ავტორი შემოგვიერთდეთ. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხარ ჩვენთან ერთად. მე ძალიან მიხარია, რომ ბლოგმა დიდი ამბავი გამოიწვია Forbes-ზე. კი, და საინტერესოდ წავიდა. რაღაც სამოვდი ელენესთან დაკავშირებით. ელენამ გვიაო და რა ვქნა
ჩვენც ელენას ვეძახით. ოკეი. ელენა, ანა მევაპატიეთ ელენას. მოკეთ, ეხლა გორის დაგეგმარებაზე მიდის მუშაობა. რა ეტაპზე ხართ? თითქმის 1 წელია, რაც გორში გადაწყვეტეს, რომ ამ მიმართულებით დაწყებულიყო მუშაობა. თქვენ იყავით შერჩეული კომპანია. დღეს რა ხდება? მე ვფიქრობ 2 წელია, ხო, დაახლოებით, იმიტომ რომ 2 ეტაპად გაიყო. 2 ეტაპად გაიყო ეს სამუშაოები. პირველი ეტაპი ეს იყო წინასაპროექტო კვლევა. ეს იყო საყლენი გეგმის მომზადება და გარკვეული რეკომენდაციები, რომელიც შემდეგ იმ ჯგუფს, რომელიც მეორე ეტაპზე გაიმარჯვებდა, მიიყვანდა უკვე კონცეფციამდე და მიიყვანდა აი ამ კვლევების შედეგად, რა თქმა უნდა, და მიიყვანდა უკვე საბოლოო პროექტამდე. ნუ ისე მოხდა, რომ ორივე ამგვარ დამოუკიდებელ კონკურსში ჩვენ გავიმარჯვეთ. აქედან გამომდინარე ჩვენ მოგვიწია ბოლომდე იმის მიტანა, რაც თავიდან თქვა კონკურსის პირობებით იყო განსაზღვრული, კვლევებს გულისხმობ მე და ეხლა ვართ უკვე იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენ პრაქტიკულად დასრულებული გვაქვს კონცეფცია და ძალიან ცოტაა დარჩენილი იმისკენ, რომ ჩვენ საბოლოო სახით უკვე რა არის პროექტს ვასრულებთ რეალურად. უნდა დასრულებულიყო ივლისში, თუმცა მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, ადაპტირებული ყოფილიყო პირდაპირ საბოლოო საკანონმდებლო ფედერალურ დონეზე კოდექსი ამოქმედ და იყო რაღაცა ცვლილებები, მათ შორის ზონების დასახელებების და ასე ვთქვათ, ერთი თვის ბოლო ერთი თვეა, როდესაც ხდება ზუსტად დაზუსტება, ვსჯელობთ მუნიციპალიტეტის თანამშრომლებთან რამდენად მისაღები იქნებოდა ეს კონკრეტული გადაწყვეტილებები, რამდენად განხორციელებადია ეს თუ ის ჩვენი შეთავაზებები და ვთქვათ საბოლოო პაკეტი შემოდგომაზე უკვე შეფულებებსაც რომ მოილევს გორის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი მთავრობა ახალ რეალობაში გაიღვიძა. მათ უკვე წინ ექნება დოკუმენტი, რომელზეც უნდა იმსჯელონ და მომავალში იმუშაონ, მას შემდეგ რაც დაამტკიცებენ. ბოდიში გორელებთან სამწუხაროდ გორს ესე კარგად არ ვიცნობ, რომ ვთქვათ დეტალურად ვისაუბრებ, და სწორედ ამიტომაც მინდა რომ ჩვენ მაყურებლებსაც გავაცნობთ დღეს ის სტრატეგია და სტრუქტურა, რომელიც დოკუმენტურად თქვენ გაქვთ შემუშავებული, რა ტიპის ქალაქს ქმნის გორს, როგორი იქნება და რამდენიმე მიმართულება არის. ეს არის რეკრეაცია, გართობა, ყველაფერი არის ამ დოკუმენტში გაწერილი იმ ეტაპზე, რაც არის, რაც მე ვნახე. როგორი ქალაქი უნდა იყოს გორი, რა არის ამოსავალი წერტილი, დავიწყოთ აქედან, ვიდრე დეტალებში ჩავა. ძალიან მოკლედ ვიტყვი რაღაც შესავალს და შემდეგ ალბათ ელენა უკეთესად როგორც პროექტის ხელმძღვანელი განავრცობს ამ საკითხს. ერთ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა პოსტსაბჭოურ სივრცეში, როცა მოხდა იმ ზმგრევა, რაც იყო ქალაქმა თავისთავი ვეღარ იპოვნა პრაქტიკულად და ესօრეთ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ეხლა იმის ძიებაში იყო თუ როგორი მიმართულებით შეიძლება განვითარდეს ქალაქი. ეს მარტო გორს არ დაემართა, ეხლა რა ქალაქებსაც დაემართა, ძალიან კარგად მოგეხსენება თქვენ და თბილისზე ჩვენ ბევრი ვიმსჯელეთ. ამ საკითხებთან დაკავშირებით ხუთეულშია ხო თავისი დიდით შესული გორი, აბდად მნიშვნელოვანი ქალაქი არის და იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ქალაქის განვითარების სტრატეგია არ გაგვაჩნია ისევ გორის შემთხვევაშიც, როდესაც ჩვენ არა გვაქვს პრაქტიკულად სივრცითი მოწყობის ქვეყნის ისევ მოგვიწია გარკვეული კვლევები და თავის მკვლევაც იმ საკითხებთან დაკავშირებით თუ სწორად როგორ განვითარდეს გორი განაშენიანების კუთხით რა თქმა უნდა და არა მხოლოდ და აქედან გამომდინარე ალბათ ელენა დაამატებს ახლა სწორედ იმ სტრუქტურაზე და იმ ძირითად მიმართულებებზე რომლებზეც უნდა იფიქროს გორმა. თქვენ თბილისის პროექტში იყავით ჩართული? თბილისშიც ვიყავ. რას მიუსწარით გორში? ისეც აი ძირითადი განმასხვავებელი რა არის? პირველი ალბათ ის რომ გორი არ არის აღმოჩენილი ქალაქი. ანუ აქვს ძალიან ბევრი საინტერესო შესაძლებლობა განვითარებისთვის, რომელიც ჯერ მათ შორის ბიზნესის მხრიდან არ არის აღმოჩენილი. აი მაგალითად, იგივე უძრავი ქონების ბაზრის მიმართულებით ჩვენ გავაკეთეთ კვლევა და ნახეთ, რომ არსებობს არეალები და ჩვენ დავნიშნეთ ეს პრიორიტეტული განვითარების არეალები, რომელიც მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება სამშენებლო ბიზნესის წასახალისებლად ამ ქალაქში, იმიტომ რომ ჯერჯერობით სამწუხაროდ ეს არ არის თბილისთან და თუნდაც ბაქუმთან მიმართებაში საკმაოდ ნაკლებად კონკურენტულია, ასე რომ ვთქვათ. მეორე ასე მნიშვნელოვანი ალბათ აქცენტი რაც გავაკეთეთ არის კულტურული მემკვიდრეობა და ტურიზმი, საქალაქო ტურიზმი ძალიან ვითარდება საქართველოში და ჩვენ როდესაც ვაკეთებდით კვლევას აღმოვაჩინეთ რომ ქალაქ გორს აქვს თავის მოსახლებაზე ორჯერ მეტი ვიზიტორი
რაც ასევე ასე ვთქვათ აღმოუჩენელი რესურსია ჯერ კიდევ ბიზნესის მხრიდან, ტუროპერატორების მხრიდან და თვითონ ქალაქიც არ არის მზად რეალურად რომ ეს ტურისტები ნაკადები მიიღოს და გამოიყენოს. ანუ ის რომ ტურისტმა რაღაცა თანხები დახარჯოს დამატებით და გარდა იმისა რომ ეს რაღაც კონკრეტული ატრაქციები აქვს ქალაქ გორს და ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა სწორედ კულტურული უბნის შემოღება, რომელიც აი უკვე გეგმარებითად გვთავაზობს კონკრეტულ გადაწყვეტებს, როგორ შეიძლება რომ ეს დავაკავოთ ტურისტები. ეს იქნება ახალი სივრცის გაჩენა, ანუ ახალი მიმართულების გაჩენა თუ არსებული ძლევაში შესაძლებლობას რომ უბრალოდ განვითარდეს ესა თუ ის უბანი და დატვირთვა გაიზარდოს, ან გაკეთდეს აქცენტი ამ მიმართულებით. ნამდვილად ასეა, რეალურად გორის ყველაზე ძლიერი მხარე არის ის, რომ ის კარგად არის უზრუნველყოფილი საინჟინრო ინფრასტრუქტურით, მას აქამდე საბჭოთა პერიოდს გულისხმობ ქონდა ძალიან მაღალ დონეზე შესრულებული քաղաքმშენებლობის დოკუმენტაცია და იმის გამო რომ მოსახლეობის ნაწილი დაკარგა, რეალურად ეხლა არის მთავარი რომ მოვაბრუნოთ გორი ისევ ცენტრისკენ. ანუ მას აქვს ძალიან კარგი რესურსი, ცენტრალური ქუჩების, ცენტრალური უბნების წახალისების, ანუ ურბანული განახლება ისევ ცენტრალურ არეალში უნდა მოხდეს და თუ ანუ ერთ-ერთი პრობლემაც არის ეს რომ მაგალითად მიცოცავს ისეთ ადგილებში ხანდახან გორის განაშენიანება, სადაც მათ შორის არის საშიში და ჩვენ დავნიშნეთ ასევე წყალდატბორვის არეალები, ის ტერიტორიები, სადაც მაქსიმალურად უნდა შევზღუდოთ ეკონომიკური საქმიანობა, განსახლება იმის გამო, რომ შეიცავს გარკვეულ რისკებს სამდინარო. სამშენებლო სექტორისათვის, დეველოპერებისათვისაც საინტერესო გახდება, მას შემდეგ რაც ეს კონცეფცია სრულად იქნება დამტკიცებული. გორი არ არის, რაც დოკუმენტში აქვს მითითებული, მაღალსართულიანი შენობები დატვირთული, როგორც მაგათ თბილისი ან ბათუმი არის. ანუ ამ პრობლემას არ წაწყლომი ხართ, მაგრამ რეალურად დგას თუ არა საჭიროება მათ შორის? ინტერესი არ ყოფილა, თორე იქ დახვდებოდათ. ხო, იგივე მიზნების გამო რაც ახლა საუბრობთ. ინტერესი არის, ნამდვილად გითხრათ, ცენტრალურ უბნებში არსებობს ესეთი ხედვები, რომ ანუ ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ძლიერი თვითმმართველობა აქვს და ადგილობრივ შეხვედრებზეც მოსახლეობასთანაც აბსოლუტურად ყველა თანხდება იმაზე, რომ გორი არ უნდა იყოს მაღალსართულიანი ქალაქი. მუნიციპალიტეტიც ძალიან ესე ვთქვათ, ყოველდღიურად იცავს ამ ხედვას, ძალიან კარგად აქვს გააზრებული მის მნიშვნელობა, რაც აქვს გორის ციხეს, როგორც დომინანტს, რომ ეს ხედი არ უნდა დაიკარგოს, რომ ურჩევნიათ თუ კი მაღალსართულიანი გაჩნდეს ისეთ არეალში, სადაც არ შეუშლის ხელს ისტორიულ-კულტურულ მემკვიდრეობას იარსახეს და ზოგადად ნამდვილად გითხრათ, აი ერთ-ერთი საყრდენი ჩვენთვის იყო გორის მრავალფეროვნება, ნახავდით ალბათ კონცეფციაშიც ჩვენ გამოვყავით 20-მდე ჰომოგენური უბანი. ანუ ეს არის თითოეული უბანი არის განსხვავებული და მასში არის რაღაც განსხვავებული ცხოვრების სტილი ჩამოყალიბებული. ესეთი მრავალფეროვნება ზოგადად ქალაქისთვის არის ძალიან დიდი საჩუქარი და ამის შენარჩუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთელი ეს ჩვენი რეგულაციები მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დავნიშნეთ პრიორიტეტული განვითარების არეალები, სადაც შესაძლებელია ახალი და სასურველია ახალი მშენებლობების წარმოება, ჩვენ ასევე ვფიქრობთ, რომ აი ეს მრავალფეროვნება, რომელიც უკვე არის, ის შენარჩუნდეს თავისი ფორმით და თავისი მამუკა, რა პროცედურები გვჭება ახლა გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ პირველ რიგში ვაცხადებ და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ კიდევ უნდა შევიკრიბოთ ალბათ გორის თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთადაც. მე მგონი საინტერესო იქნება მათი შეხედულებების მოსმენაც, მაგრამ მანამდე მითხარით რა არის ახლა პროცედურები დარჩენილი, კიდევ იყო ბევრი საჯარო განხილვა, რა რჩება თვითონ განხილვები როგორ წარიმართებოდა, რა შენიშვნები იყო და ახლა რა რჩება საიმისოთ, რომ დოკუმენტმა მიიღოს საკრებულოს დასკვნები. ცალკე მინდა გამოვყო განხილვების თემა. უპრეცედენტოდ საჯაროებას ვეცადეთ ისევ როგორც თბილისში იყო. თბილისში ჩვენ ჯერ ერთი სურვილი წქოდა და მე ესე გამოგვივიდა კიდევაც და იცით რა პროცესების გამო გამოვიდა ესე. მაგრამ გორში უკვე მიზან მიმართულად ჩვენ დავიწყეთ ყველა ალბათ საფოკუსე ჯგუფთან თუ რა ყველა დაინტერესებულ მხარესთან საუბარი და მართლაც ესეთი დოკუმენტი გამოვიდა, რომელიც რამოდენიმეჯერ შეჯერდა სამთავრობო სტრუქტურებთან, სამინისტროებთან, არასამთავრობო სექტორთან, მოქალაქეებთან, რა ვიცი, ყველა სამსახურებთან, რა თქმა უნდა,
ანუ პრაქტიკულად ვერავინ ვერ იტყვის, რომ გორის ამ კონცეფციის განხილვაში თუ წინა საპროექტო კვლევების დროს არ მიუღიათ მონაწილეობა. აქედან გამომდინარე, რჩება ახლა ის, რომ ჩვენ კიდევ ვაპირებთ, გვინდა რომ საჯაროობა კიდევ უფრო გავზარდოთ, შეიძლება ეს გამოფენის სახით იყოს, შეიძლება რაღაც სხვა სახეები მიიღოს, აბა პრეზენტაციები, რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს, ამის შესახებ სრულად აუცილებელი არის და ვფიქრობ, რომ ერთი თვის განმავლობაში ჩვენ უნდა მოვჩეთ პრაქტიკულად პროცესს იმისას, რომ საბოლოო დოკუმენტის სახით შემოდგომაზე წავიდეს საკრებულოში? პრაქტიკულად ესეც მოხდება, რომ ალბათ სექტემბრისთვის ეს უკვე საკრებულოში უნდა დამტკიცდეს. იქნებ და მოვახერხოთ, თექვსმეტ აგვისტომდე ჩვენ ვართ ეთერში, რომ გორის წარმომადგენლებთან ერთად, რატომაც არა, შეიძლება გამოგვივიდეს და მოვასწროთ. ძალიან კარგად გამოვიდა საქმე, როდესაც ჩვენ ხო შედარება შეგვეძლო. ძალიან კარგად გამოვიდა საქმე, როდესაც იქ დავინახეთ ძალიან მონდომებული და დაინტერესებული ხალხი. ხალხი, რომელიც გვეთანამშრომლა. ამან გამოიღო შედეგი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ როცა დავსხდებით და კიდევ ერთხელ განვიხილავთ ამას, უკვე საბოლოო პროდუქტის სახით, დავწუნდებით, რომ ნამდვილად შევძელით რაღაც გარკვეული გარღვევის გაკეთება ამ საკითხში. აი ამ საუბართან გამომდინარე, როგორც ვიხოთ, თქვენ ერთგვარად არსებულის განვითარების მიმართულებით აწყეთ ეს გეგმა, მაგრამ არის თუ ეს შემთხვევა, როდესაც შეცვლა დადგა დღის წესრიგში აუცილებელი, რომ რაღაცა დანიშნულებით ეს 20-მდე თქვათ განსხვავებული სტილით ჩამოყალიბებული უბანი შესაძლოა რომ შეიცვალოს და რაღაცა სხვა მიმართება მიეცეს, იმიტომ რომ იქ საუბარი არის გასართობ სივრცეებზე, მწვანე ზონებზე და ასე შემდეგ. აი ამ ხრივ რამდენად იყო ქირურგიული ჩარევა საჭირო რომელი მიმართულებით? ნამდვილი გითხრათ, არა და საბედნიეროდ არა. იმიტომ რომ ესეთი რადიკალური ცვლილებები ზოგადად ქალაქისთვის ძალიან მტკივნეულიც იქნებოდა და აქ ერთ-ერთი ვთქვათ ლაიტმოტივი, რასაც ამ ყველაფერს გასდევდა, არის ქალაქის ბიუჯეტი. ანუ ჩვენ უნდა აბსოლუტურად შეგნებულად მიგვეღო ისეთი გადაწყვეტილებები, რომელსაც ისევ ქალაქი დაიცავდა და შეძლებდა ამის მართვას, მაგრამ ისევ და ისევ ამის საჭიროებაც როგორც ესეთი არ იყო, იმიტომ რომ არ არის აღმოჩენილი. ქალაქის დაცულის დაგხვდათ სხვა გარდაუღებელ საკმარისად კი, ანუ მიდიოდა ცუდი პროცესები, უკვე იწყებოდა, როცა პრაქტიკულად მიუსწრო თვითმმართველობამაც, რა ვიცი, მოგადაგებდა ჩვენ. კი, ნუ ჯერჯერობით ფაქტია, რომ ძვრა არ არის. ცუდი მიმართულებით პირიქით ყველაფერზე კარგი იცით. კიდე ერთ რაღაცას დავამატებ თქვენის ნებართვით, დღეს ძალიან დიდი მადლობა რომ აქ მოგვიწვიეთ ჩემთვის საყვარელ სტუდიაში პირდაპირ გეტყვით, მით უმეტეს რომ იუბილე გვაქვს 4 წლის თავი აქვს სიტუაციის და შარშან ამ დროს თბილისზე საუბრობდით და თბილისი განვიხილეთ და მოვჭით თბილისის გენგეგმას, აგერ უკვე გორის გენგეგმაა. და კიდე გეგმები? ქალაქები კიდე არის საქართველოში. და არა მარტო საქართველოში. დასაგეგმი კიდე ბევრი. სიტი ინსტიტუტის ახალი მოტოც გამოჩნდა და დასაგეგმი კიდე. დიდი მადლობა. წარმატებები მამუკა სალუქვაძეს, მადლობა მობრძანებისთვის ელენა დარჯანიას, იგი გორის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის პროექტის ავტორი გახლავთ. ძალიან ბევრი საინტერესო და კარგი ამბავი გავიგეთ გორთან დაკავშირებით და იმედია თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთადაც მოვახერხებთ საუბარს უახლოეს მომავალში. მით უმეტეს მის დამტკიცება წინ გველოდება. მიდი ახლა ვაპრობთ. ისტორიებს გავაცილებთ, იქამდე ანუკა ჯახაძენა შემოგვერთეს სამყაროს გაციფრულებასთან ერთად შეიცვალა გადახდის საშუალებებიც, რაც დრო გადის სულ უფრო დამოკიდებულები ვხდებით ონლაინ გადახდებზე და ელექტრონულ ფულზე. შესაბამისად, სულ უფრო ნაკლებად გვიწევს ნაღდ ფულთან შეხება, ვისთვის როგორ, მაგრამ ბევრისთვის ელექტრონული ფული ბევრად უფრო მოსახერხებელია, მაგრამ all digital-ს თუ დაუჯერებთ, არსებობს ქვეყნები, რომლებიც მაინც ნაღდი ფულით გადახდებს ამჯობინებენ, რომელი ქვეყნები რჩევენ გადახდის ამ მეთოდს და რა არის მათი არჩევნის მიზეზი, ამას სწორედ ანუკა მოგეყოფა ახლა პირდაპირ ეთერში ანუკა დილამშვიდობისა. ანუკა ჯოხაძე. დილამშვიდობისა გიორგიანა. კარგი გამარჯობა შენი ანუკა. მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონული გადახდები ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია, არსებობს ქვეყნები, სადაც უპირატესობას ნაღდი ფულით გადახდებს ანიჭებენ. დღეს მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 18% ბანკომატების საშუალებით ნახდება. ერთ-ერთი ასეთი ცენტრალური აფრიკის სახელმწიფო ჩადია, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ უღარიბეს ქვეყნად მიიჩნევა. როგორც World Atlas-ის სტატიაში ვკითხულობთ, ჩადის ეკონომიკა დაფუძნებულია ძირითადად ნაღდ ფულზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ტრადიციულ გადახდის საშუალებად არ მიიჩნევა საბანკო ბარათი. ანუკა, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქვეყნებში ტრადიციული გადახდის საშუალება ბარათები არ არის, როგორც შეიძლება ტურისტებს თუ შეუძლიათ ისარგებლონ ადგილზე მომსახურების შემდეგ პლასტიკური ბარათებით. მათთან როგორ არის ეს დახვედრის ამბავი? ანა, თუ ჩატში ჩახვალთ მომსახურების მიღების სანაცვლოდ გადახდის საშუალებად პლასტიკური ბარათის გამოყენება ნამდვილად გაგიჭირდებათ. თუმცა ადგილზე მაინც ნახავთ რამდენიმე სასტუმროს, სადაც შეძლებთ ტრანზაქცია საბანკო ბარათით განახორციელოთ. კიდევ ერთი სახელმწიფო, რომელიც უპირატესობას ნაღდი ფულით გადახდებს ანიჭებს,
აკეთებს ანგოლა. ეს აფრიკული სახელმწიფო ერთ-ერთი სწრაფად მზარდი ეკონომიკით გამოირჩევა. ანგოლაში ვერ შეხვდებით ვერცერთ ამერიკულ ბანკს, ბანკები კი რომელიც სახელმწიფოშია წარმოდგენილი ძირითადად ადგილობრივი აფრიკული და პორტუგალიური წარმოშობისაა. საბანკო ბარათებით სარგებლობას ძირითადად ბიზნეს სექტორზე მორგებული სასტუმროები გვთავაზობენ. გადახდის ერთ-ერთი გავრცელებული მეთოდი კი კომერციული ჩეკებია, რითაც $200-ზე მეტი ღირებულების ტრანზაქციის განხორციელებაა შესაძლებელი. პლასტიკური ბარათები კი ძირითადად ბენზინგასამართ სადგურებზე და სუპერმარკეტებში გამოიყენება. რეიტინგში მესამე ადგილზე ეთიოპია, სადაც რესტორნებისა და სასტუმროების უმეტესობა ელექტრონული გადახდის მეთოდებს არ აღიარებს. 2017 წელს საბანკო მომსახურებით მოსარგებლე ადამიანების რაოდენობამ 35% შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 13%-ით მეტია. მაგრამ ზრდის მიუხედავად ეთიოპელების უმეტესობა მაინც ნაღდი ფულით გადახდებს ამჯობინებს. ანუ ის სამი სახელმწიფო დაასახრეხა შენ, რომელთა მოსახლეობა ძირითადად გადახდებს ნაღდი ფულით ახორციელებს. შეგვიძლია თუ არა გითხრა მიზეზებიც, რის გამო მიმართავენ ამ მეთოდს? ანა World Atlas-ის სტატიის ავტორის თქმით, ამის მიზეზი სიღარიბის მაღალი მაჩვენებელია. ჩემს მიერ ჩამოთვლილ ქვეყნებში იშვიათად ან სულ ვერ შეხვდებით ადგილობრივ ბანკებს. მაგალითად, ეთიოპიაში სიღარიბის დონე მსოფლიოში ყველაზე მაღალია. ქვეყნის მოსახლეობის 50%-ზე მეტი სიღარიბის ზღვარს ქვემოთაა. ანგოლაში კი დღესაც ითვლიან 27 წლიანი სამოქალაქო ომის შედეგებს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას შეაფერხა. მოგეთ ასეთი ამბები არის, ხმაზე გეტყობა რომ რაჭაში კარგი დღეები გაკიტარებია ამ ქმებზე, დანარჩენ საქმიანი დილის მაყურებელს უკვე ხვალდაზე მოუყვებით. მადლობა ანუკას, ახლა გადავხვდებით ამით გრძელვადიან პროგნოზს და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ლარი დოლართან გაუფასურების ანტირეკორდს ხსნის 26 ივლისის ვაჭრობის შემდეგ $1 ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 93 თეთრი გახდა. კომერციულ ბანკებში დოლარის ყიდვა კიდევ უფრო ძვირად 2 ლარი და 98 თეთრად იყო შესაძლებელი. თავის არსებობის ისტორიაში ლარი დოლარის მიმართ მსგავს გაუფასურებას აქამდე არც ერთხელ აფიქსირებდა. პოლიტიკური სპეკულაციები ამ თემაზე ბევრი იყო და მოდით ცხად და უტყუარ სტატისტიკას ჩავხედოთ. ჩვენ შექმნილს კი არა ან მეხსიერებიდან აღდგენილს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულს ცხადია თქვენც რომ შეხვიდეთ ვებგვერდზე თქვენც იგივე რიცხვები დაგხვდებათ. რეალურად ლარის კურსმა დოლარის მიმართ მკვეთრი გაუფასურება მაისის დასაწყისიდან დაიწყო. შესაბამისად ამ პერიოდში მასზე გავლენა ვერ ექნებოდა ვერც ვლადიმერ პუტინის მიერ დაწესებულ ავიაშეზღუდვას და ვერც ივლისში რუსეთიდან შემცირებულ ტურისტულ ნაკადებს. 2019 წლის დასაწყისში $1 ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 67 თეთრი იყო. წლის პირველ სამთვეში ლარი დოლარის მიმართ 2 თეთრით გაუფასურდა და მარტის ბოლოს მისი ღირებულება 2.79 ლარი გახდა. აპრილში ლარის მერყეობა არ შეინიშნებოდა და კურსი 2.70 და 70 თეთრ შორის მერყეობდა. რეალურად ლარის გაუფასურება ნამდვილად მაისიდან იწყება. მაგალითად, თუ მაისის დასაწყისში $1 ოფიციალური ღირებულება იყო 2 ლარი და 70 თეთრი, მაისის ბოლოსთვის 10 თეთრით კიდევ გაუფასურდა. ერთ თვეში ეროვნულმა ვალუტამ საკუთარი ღირებულების 3.7% დაკარგა და მაისის ბოლოს $1 ფასი იყო 2 ლარი და 80 თეთრი. გაუფასურების დინამიკა იყო ივნისშიც. თვე ლარმა მცირედი გამყარებით დაიწყო 20
ჩვენის მისი კურსი მაისის ბოლოსთან შედარებით 2 თეთრით იყო გამყარებული და 2.78-ს აფიქსირებდა. ლარის შემდგომი გაუფასურება კი 25 ივნისიდან დაიწყო. ივნისის ბოლოს დოლარის ღირებულება 2.86 თეთრს მიაღწია. გამოდის, რომ ივნისში ლარი 6 თეთრით გაუფასურდა, მაისთან შედარებით მისი ღირებულება 2.1%-ით შემცირდა ნაკლებად, ვიდრე ეს მაისში მოხდა. რაც შეეხება ივლისისთვის, თვის დასაწყისიდან ეროვნული ვალუტა დოლარის მიმართ 11 თეთრით გაუფასურდა. და ამ ყველაფრიდან მეგობრებო, მინდა ესეთი რეზუმირება და დასკვნასავით გავაკეთოთ, ვიდრე სტუმრებთან გადავალთ, ძვირფას ადამიანებთან, რატო ძვირფასთან და რატო ეს შესავალი ჩვენ სტუმრებზე ამაზე მოგვიანებით. რა მონაგარე გვაქვს 6 თვის და 7 თვის განმავლობაში. პირველი რაც ბექაბაციკაძემ ბრძანა ივნისი აპელირება და იმ რთულ პოლიტიკურ პერიოდზე, რომელიც გავრილოვის ჩამობრძანებას უკავშირდება საქართველოში, არის არასწორი ეკონომიკური და ფინანსური თვალსაზრისით, რადგან მაისში გაცილებით მეტად არის გაუფასურებული ლარი, ვიდრე თავად ივნისში. რაც შეეხება მთელ პერიოდს და ეს უნდა იცოდეს ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა და გადასახადის გადამხდელებმა, ჯამში ეს არის 10%-იანი მსყიდველობით უნარიანობის მოკლება 1 იანვრიდან ვიდრე დღემდე, რაც ლარის 26 თეთრიანმა გაუფასურება მოგვიტანა. ეს არის საკმაოდ მარტივი დასათვლელი, ეს ყველაფერი ჩანს სახელმწიფო ხაზინის, ეროვნული ბანკის ვებგვერდებზე და შესაბამისად არაფერი ახალი BMG-ს გარდა იმისა, რომ უბრალოდ ყველაფერს თავისი სახელი დავარქვით, აქ არ აღმოგვიჩენია. იმედია ტონალობა მაინც სხვადასხვა პოლიტიკოსების აპელირებით ივლისზე თუ მაისზე დასრულდება და მიუხედავთ იმ რეალურ ეკონომიკურ პრობლემებს, რომელიც დასაბამით ჯერ კიდე თებერვლიდან იყო. თუმცა ყველაზე დიდი ასახვა მაინც მაისში ყოველ არის ვოლატილობა. და რატომ არიან ჩვენი მოწვეული სტუმრები ძვირფასი? იმიტომ რომ რთულია დღეს ხორციელი პარლამენტის წევრი იპოვა დედაქალაქში, რომელიც არ არის დამსახურებულ არდადეგებზე, ზურაბ ჭიაბერაშვილი, პარლამენტარი ევროპული საქართველოს წარმომადგენელი და დავით ჭიჭინაძე აღმოჩნდნენ ის გამონაკლისები, რომლებიც დაგთანხმდნენ და თან სტუდიაში არიან ჩვენთან ერთად. გმადლობთ ბატონ დავით, ბატონ ზურაბ, ყოველთვის ასე ამონავთ თქვენთან საუბარი. ძვირფასობის ძალიან დაბალი თამასა დააწესა. ნუ ახლა რა ვქნა, არის პირობებში ეგეთ დევალიურდა და არა, რაღაცას უშუალოდ. კარგი, მეგობრებო, თქვენი საერთო შეფასებით დავიწყოთ. მოდი გავხურდეთ ჯერ ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ სტატისტიკა წარმოგიდგინეთ, რომელიც ჩვენი შექმნილი ცხადია ვერ იქნებოდა. რა რეალურ პრობლემებს ხედავთ წარმომავლობითი თვალსაზრისით ლართან დაკავშირებით, რასაც ახავს რეალურად იგი და ნუ მე უკვე გადავიდეთ თავად პოლიტიკოსების შეფასებებზე თქვენი კოლეგების. ბატონ ზურაბ, დავიწყოთ თქვენი, კი ბატონო. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და მადლობა იმისათვის, რომ როგორც ნამდვილად პროფესიული ჟურნალისტიკა უნდა აკეთებდეს, ინფორმაციაზე დაყრდნობით აწვდით მაყურებელს ზუსტ სურას, რაც გვაქვს და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხა ლაპარაკობდით მაისი, ივნისი, ივლისი, ზუსტი ასახვა მდგომარეობის, ასევე უნდა გავიხსენოთ, რომ ჩვენ ლარის მერყეობა გვაქვს ყველაზე მკვეთრი გვახსოვს 2015 წლის თებერვალი იყო, მაგრამ 2014 წლიდან გვაქვს უკვე ლარის გაუფასურების ტენდენცია. ობიექტურობისათვის უნდა ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა 14 წლიდან მოყოლებული რეგიონში იყო ისეთი ფაქტორები, რომელიც გავლენას ახდენდა, მაგრამ ამაზე ყოველთვის აქვს ძალიან მარტივი პასუხი. მოქალაქეებს მთავრობა ყავს ზუსტად იმიტომ, რომ ცვალებად რეგიონულ გარემოში, როდესაც ხან სასარგებლოდ არის რეგიონის მდგომარეობა და ხან უარყოფითად, მთავრობამ წაიყვანოს ისე პოლიტიკა, რომ ეს მოქალაქემ, რომელიც შედის მაღაზიაში თუ აფთიაქში, ვერ იგრძნოს საკუთარ ჯიბეზე და იმ ფასებზე, რომელსაც დახელზე უყურებს. და ჩვენ ხედავთ მთელი ამ წლების განმავლობაში გვესმოდა ლარიზაციის პროგრამა, გვესმოდა 4 პუნქტიანი გეგმა ჯერ ხადურის და მაშინ ვინ იყო ეკონომიკის მინისტრი უკვე აღარც მახსოვს უკაცრავად კვირიკაშვილი ხადურის გეგმა, მე კვირიკაშვილი პრემიერი გახდა და შემდეგ, მაგრამ ჩვენ დავინახეთ, რომ მთავრობამ ვერაფერი ვერ გააკეთა და გამოყოფდი, რა კი კვირიკაშვილი ახსენეთ, ორ ყველაზე უფრო ისეთ გადაწყვეტილებას, რომელმაც დასცა ჩვენი მოქალაქეების ყრილუნარიანობა, რაც საბოლოო ჯამში აისახა ბიზნეს
ბიზნესზე, მისი პროდუქტისა და მოსახურების გაყიდვებზე, რაც იწვევს ეკონომიკის ასეთ მდგომარეობას და საბოლოო ჯამში საერთო გაყარებებას. ორს დავასახელებ, ეს იყო აქციზის გაზრდა, როდესაც მთავრობა ვერ შეელია ესტონური მოდელით მიღებულ დანაკლის ბიუჯეტში, რაც კარგი იყო, იმიტომ რომ ეს ფული რჩებოდა ბიზნესს და შესაბამისად ამას უნდა მოეცა მეტი ეკონომიკური ზრდა და მეტი სამუშაო ადგილების შექმნა. მთავრობა ვერ შეელია საკუთარ გაუმაძღარ მადას და დასაბალანსებლად იმ 400 დაახლოებით 400-დან 500 მილიონამდე გაზარდა აქციზი. ანუ საბოლოო ჯამში რაც მივიღეთ, მე არანაირი პრობლემა არ მაქვს, რომ მსხვილი ბიზნესი ვითარდებოდეს, ბიზნესის ყველა სექტორი, მაგრამ საბოლოო ჯამში ესტონური მოდელით ისარგებლა მსხვილმა ბიზნესმა, მაგრამ აქციზის გაზრდით ფული ჯიბიდან მთავრობამ ამოიღო უკლებრივ ყველას, მათ შორის ყველაზე გაჭირებულ ფენებს და ის რომ ჩვენ ნახეთ სიღარიბის ზრდა, სწორედ ამის შედეგი იყო. მეორე, რაც აბსოლუტურად იგივეს იმეორებს, ახლა მთავრობა, ეს არის დაგროვებითი საპენსიო სქემა, როდესაც ღარიბ მოსახლეობისგან იკრიბება სავალდებულო წესით დაძალებით ეს ფული, რომელიც საბოლოო ჯამში ისევ მსხვილმა ბიზნესმა და მთავრობამ უნდა მოიხმაროს. შესაბამისად, გვექნება ზუსტად იგივე ეფექტი, რაც გვექნება ეს იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში ეს რას იწვევს, შემოსავლები არ იზრდება, სამაგიეროდ იზრდება ფასები, ეს ყველაფერი გადადის ჩვენს მოქალაქეებზე. რა თქმა უნდა, ლარის სისუსტე განპირობებულია ეკონომიკის ასეთი საერთო სისუსტით და ეკონომიკის ასეთი საერთო სისუსტე პირდაპირ კავშირში არის იმ მაღალი რეგულაციებით, იმ გადასახადების სისტემით, მაგრამ ყველაზე მთავარს ვიტყვი, ეს არის სასამართლო. ასეთი სასამართლოს პირობებში რა ინვესტიცია უნდა შემოვიდეს ქვეყანაში, როდესაც ყველა ადგილზე, ადგილობრივმა მეწარმეებმა და გარედან მოსულმა ინვესტორმა იცის, რომ საქართველოში ფულის ჩადება დღეს არისკოა, იმიტომ რომ თუ მაგალითად ბიძინა ივანიშვილი დაეჯახა, ვთქვათ, რუსთავიორს ან ხაზარაძე ჯაფარიძეს, დღეს უკვე გაცილებით ქვედა დონის დონეზე ბიზნესს აქვს განცდა, რომ ამოიჩენოს მაგალითად რომელიღაცა მინისტრის მოადგილემ ან დეპარტამენტის უფროსმა ან რომელიღაცა გამგებელმა შეიძლება მის დონეზე ის დარჩა სრულიად დაუცველი. არ არსებობს მედია, არ არსებობს სასამართლო, მედია არსებობს, როგორ არსებობს, მადლობა ღმერთს, რომ ამ ეთერში ვართ, მაგრამ ანუ შემდეგი სამიზნეხო სინამდვილეში ესენი არიან, პირველი არის ცნობილი წერილი რომ გავიხსენოთ. ხო, ესე იგი გახარიას არაფორმალური წერილი ხაზარაძის მიმართ ჩამოთვლილი ესე იყო რუსთავიორი ტევ-პირველი არტარია, ხო, ეს იყო. გავიგე, ხო. ამიტომ გავიგე ზურა, მადლობა. ზურა არა, მაგრამ ზურა კიაბერაშვილის ორი უმთავრესი თემა გახდა აქციზის ზრდა საპენსიო სააგენტო, თუმცა საერთო ჯამში, რასაც პარლამენტარი, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი და ერთ-ერთი ლიდერი ბრძანებს, უმთავრესი და ცხადია რთულია ეს არ გაიზიარო სასამართლო სისტემაა, რომელიც უმთავრესი თემა არის აიმისოთ, რომ ქვეყნის მიმართ იყოს სრული კეთილგანწყობა ადგილობრივი და მცხოვრები ინვესტორების მხრიდან. ბატონი დავით ჭიჭინაძის ინტრო მაინტერესებს ამ თემაზე და მისი მოსაზრებები. ხა რაც შეეხება სტატისტიკას, პირდაპირ ჩანს, რომ მაისის თვეში საერთოდ რუსი ტურისტი ყველაზე მაგრა ეძალება ქვეყანას, მათ 1 მაისიდან 10 მაისამდე ზოგადად არის ზუსტად ეგ არის, რომ როდესაც ყველაზე დასშეცვენება აქვს, არდაგები აქვს 1 მაისიდან 10 მაისამდე და ამ დროს მოდის ძალიან დიდი ნაკადი და შეიმჩნეოდა კიდევაც ქალაქში უცბად მათი შემოსვლა და პირველი პარადოქსი ზუსტად ეს იყო, რომ რატო? იქ შეიძლება თქვათ ავიღოთ, რომ ჩვენი ეკონომიკა ისეთი მგრძნობიარე არის, რომ ქობულია გადადგა და მოვიდა თურნავა და ამაზე მოახდინა რეაგირება. ხა შეგვიძლია თავი ამითი მოვიტყუოთ და ჩვენ ხვდებით, რომ რეალურად ახსნა ლარის ცვალებადობის ჩვენ არ გაგვაჩნია. ხა რაც შეეხება 2015 წელს, იქ კიდე ახსნადი იყო, იმიტომ რომ რეგიონის მასშტაბით როცა ვსაუბრობთ, ამას უძღვოდა 2014 წლის ოქტომბერში ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დოლარის ემისიის შეჩერება, ესე ვთქვათ, რომელიც მიდიოდა 2010 წლიდან 2009 წლის კრიზისის შემდეგ 2014 წლამდე და იყო 4 ეტაპი. ეს თავის დროზე ბენ ბერნანკი თქვა, რომ ადამიანი ვერტალოტი დაარქვეს, რამდენიც დაჭირდება, იმდენ დოლარს მივაწვითო და სხვათა შორის ფულადი მასა შეერთებულ შტატებში 800 მილიარდიდან 3.3 ტრილიონამდე გაიზარდა და ძალიან დიდი ფულადი მასა მიეწოდა. მიეწოდა სწორედ, რომელსაც არ გამოიწვია არც ინფლაცია, ესე იგი ფულის მიწოდება თურმე საერთოდ არ ყოფილა ეკონომიკაში, რასაც ჩვენი ქვეყანა არ აკეთებს და
მაგ მომენტში უბრალოდ მოხდა შესაბამისად დოლარის გამყარება. დოლარის გამყარებამ გამოიწვია, რა თქმა უნდა, ეგ ავტომატურად არის, როდესაც მომგებიანი ხდება დოლარში ფულის გადატანა, ყველა იწყებს დოლარის ყიდვას და დოლარი მოთხოვნადია დღესაც, იმაზე ბრძოლობს ტრამპიც, ზუსტად, რომ გამიაფეთ დოლარიო და ეს სხვათა შორის 95 წელს რეიგანმა ჩაატარა ცნობილი პლაზას შეთანხმება არის, მაშინ ტრამპს ეკუთვნოდა ის სასტუმრო ნიუ-იორკში, იქ შეიკრიბა დიდი 6-ეული იყო, მაშინ არ იყო ეს 7 და 8 როიტყვიან და იქ იყო მოთხოვნა და მაშინ მოითხოვა ესა რეიგანმა, რომ 15%-ით უნდა დაესუსტებიათ, ესე იგი დოლარი. ეს რას ნიშნავს დოლარის დასუსტება, რომ რეალურად იყიდოს დღეს ცდილობს, რომ რეზერვები გადაიტანოს სხვა ვალუტაში და არა დოლარში, ხო? შესაბამისად, მაშინ იაპონიამ თავი გამოიდო და 40%-ით დასუსტდა, სხვა შორის ძალიან ძვირი დაუჯდა მე. ეს რას ნიშნავს, რომ როგორც კი შენ ასუსტებ შენს ვალუტას, იმ წუთში შენი ეკონომიკა ხდება დარტყმის ქვეშ. რასაც საქართველოში რა უყოთ დოლარი? აი და ზუსტად მან მივიდივარ, რომ ჩვენ დღეს რეალურად, აბსოლუტურად რა არანაირი შეხება გარესამყაროსთან ჩვენ კარგად ვიცით, რომ არ გაგვაჩნია რა. აი რეალურად თუ ეროვნული ბანკი დღეს დადუმებულია და იძახის, რომ ინფლაცია თავის ფარგლებშია, ისინი ხო რას იმაშვებიან, რომ ჩვენ არ გვეხება, ჩვენ გვეხება ძირითადად ინფლაცია, მაგრამ თუ ინფლაციას ჩვენ გავყოფთ საქონლების მიხედვით, ხო ძირითადი მოხმარების საქონლები რა არის და რა არის, თქვა ფუფუნების საგნები, ხო თუ გაიხედავთ, გარეთ ყველგან წერია ფასდაკლება, 50, იმიტომ რომ არ იყიდება არაფერი, ხო ამ ბალანსს თუ აიღებ, რაც ძვირდება, ეს აქ მცირდება, ხო შესაბამისად ეკონომიკა არ იზრდება, ბუღალტრულად ყველაფრის გაკეთება შეიძლება და ჩვენ ნახეთ, რომ 5%-იან და 6%-იან ზრდებს აჩვენებს მთავრობა, ხო რომელსაც იმას გვიქვეყნებთ. ეხლა თქვენ თუ გახავთ ქუჩაში და ნებისმიერ ადამიანს გითხავთ, მის ცხოვრების დონე რას ნიშნავს ეკონომიკურის და ხო მის ცხოვრების დონე უნდა გაიზარდოს. აი ბოლო რაც 5 წელი რო ავიღოთ, ჩვენ პრაქტიკულად რაც ზურამ თქვა, რომ აქციზის გადასახადების დით, საპენსიო იმების დით, ჩვენ ცხოვრების დონე ყოველდღე ეცემა, იმიტომ რომ უფრო ნაკლები გვაქვს სახარჯავი. ეხლა მით უმეტეს ის რეგულაციები, რომელიც შემოიღო მთავრობამ, როდესაც ჩვენ აღარა გვაქვს საშუალება ადამიანებს ხელფასიდან ხელფასამდე. ეს ყველაზე მძიმე მომენტი რა იყო, რომ ხელფასიდან ხელფასამდე ფული არ ყოფნის ქვეყანას და ამას ესხლობდნენ იმ მიკროსაფინანსოებში და სწრაფი ონლაინ სესხები რაც იყო. ამათთან მიმართებაში რეგულაციები რო გართულდა, შესაბამისად ფულის მასა კლებულობს ჩვენს ქვეყანაში რა და აქედან გამომდინარე ინვესტორი ავტომატურად გაიქცევა, როდესაც შენი ლარი სუსტდება. ეს ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ აქედან ადამიანი გაიქცევა დოლარი. ლარი, მინდა რომ ამ ნაწილზე გადავიდეთ. ბატონზრებ, თქვენს და ბატონ დავით, თქვენს მაინც ინფლაციისკენ გადაходит მაინც ყიდულ უნარიანობას, მაგრამ რა ჭირს ეროვნულ ვალუტას? ანუ იდეაში რომ ტურისტულ სეზონზე წინა წლების პრაქტიკით, თუნდაც 2015-დან მოყოლებული ველოდებოდით, რომ ჩვენ 2015-იც რომ ნახოთ, რომ გავიხსენოთ აქ გახსოვთ თქვენ ყველაზე დიდი ნაკადი ტურისტების იყო 2015 წლის აგვისტოში, როდესაც სუპერთასი თამაშდებოდა ფეხბურთში. საქართველოში იმათმა რო ითამაშეს ბარსელონა, სევილია. ეგეთი რაოდენობა მოძალება და თუ გინდათ ამოიღეთ სტატისტიკიდან და ნახავთ, რომ მაგ პერიოდში მოხდა 10 პუნქტიანი გაიაფება ისა ლარის ვარდნა. აი როგორ შეიძლება, რომ ამდენი ადამიანი შემოდის ქვეყანაში, ესეთი დიდი რაოდენობით დოლარი შემოდის, ყველა სასტუმრო გადავსებული, ამხელა ფული იხარჯება და უცბად ლარი უფასურდება. ნუ ანომალიური პრობლემები ინტერვენციები იყო როდესაც მოხდა ერთ ნაწილში ივნისის დასაწყისში იყო გამყარება, მაშინ კიდევ შეისყიდა დოლარი ეროვნულ ბანკმა. მაშინ რაზეა დამოკიდებული, რა ხდება დღეს? ანუ ერთი ვარიანტი, რომელსაც მართველი გუნდის წარმომადგენლები გვთავაზობენ, ეს არის აქციები, გავრილოვი და გარე ფაქტორები, რომელსაც გვეუბნება, რომ აი ეს იწვევს ლარის გაუფასურებას, რაც ცოტა რთული წარმოსადგენია, რომ ესე იგი, პირველ რიგში მთავრობა წლებია უკვე ყველას და ყველაფერს აბრალებს, გარდა საკუთარი არაკომპეტენტურებისა. მინისტრებს ცulis იმისა. ხო, განსაკუთრებით ეკონომიკურ სექტორში. მაგალითად, ერთ ფაქტორად მე შევედი ხაზინაზე და ვნახე მაგალითად რეზერვები, ხო, როგორ დავიწყეთ 660 მილიონიდან წლის დასაწყისში და რამდენია ეხლა და დაახლოებით შემცირებული არის 250-300 მილიონი, ხო? რატო? იმიტომ რომ გადასახადები შემოვიდა უფრო ნაკლები, ვიდრე გადავიხადეთ. რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაცა აზრით მთავრობამ დახარჯა იმაზე მეტი, ვიდრე მისი ჯიბე კონკრეტულად გაწვდებოდა, ხო? ეს შეიძლება იყოს
მცირედი და ერთ-ერთი ფაქტორი, მაგრამ ასეთი ფაქტორების სიმრავლე საბოლოო ჯამში ნებისმიერი მიმართულებით რო წავიდეთ, საბოლოო ჯამში იწვევს ჩვენი ეკონომიკის დასუსტებას და ლარი ხო ეკონომიკის ბარომეტრია. მე ასევე ამას მივაწერდი ინვესტიციებს ინვესტიციები არ შემოდის, ანუ როგორ არის შესაძლებელი ტურიზმი რო ავიღოთ, კარგი იყო რაც დათომ თქვა მაისის 1-დან 10 მაისამდე მონაკვეთის ანალიზი, სრულად ვეთანხმები. ტურიზმში ჩვენ დღეს რა პრობლემას ვხედავთ, რომ ზრდა არ იქნება იმ მასშტაბით, რაც იყო მაგალითად 18-ში 17-თან შედარებით. ხო 19 შეიძლება არ იყოს, თუმცა მცირედი ზრდა ტურიზმშიც იქნება. ანუ როცა ტურიზმში არ არის კლება, როცა გადმორიცხვებში არ არის კლება, მაშინ ჩვენ ყველა როდესაც მოხმარება შემცირებულია, ჩვენი მოხმარების უდიდესი ნაწილი იმპორტირებული საქონელია. ხო, ანუ უფრო ნაკლებს მოვიხმართ, შესაბამისად რჩება ერთადერთი, რომ ჩვენ მყარი ვალუტის ნაკლებობა ქვეყანაში ავხსნათ ინვესტიციებით. ეხლა, როდესაც თქვენ ეყრდნობით გარკვეულ სტატისტიკას, ჩვენთვის მაგალითად სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა დაკარგა სანდოობა. თქვენ კარგად იცით, რომ მე მუდმივად სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებს ვეყნობოდი, მაგრამ მათ წლების განმავლობაში ისე გადაათამაშეს აბსოლუტურად მყარი რიცხვები, რომელიც წეს არ უნდა იცოდეს, მაგალითად იგივე შობადობის რაოდენობა, ხო? რომ მათ მიერ გამოქვეყნებულმა ეკონომიკურმა მაჩვენებლებმა ჩემთვის სანდოობა დაკარგა. ამიტომ მე მაინც ვიტყოდი, რომ ჩვენ არასაკმარისი გვაქვს ქვეყანაში ინვესტიციები და ინვესტიციები გვაქვს არასაკმარისი ზუსტად იმიტომ, რომ რაც უკვე ახსენეთ, სტატისტიკის მონაცემები, სტატისტიკის სამსახურის აღნიშნავს თავის მაჩვენებლებში, რომ კლება გვაქვს და ინვესტიციების დრამატული წლის ბოლოდან. თქვენს კიდევაც, რომ მაგალითად 2018-ში 2017-თან შედარებით იყო მნიშვნელოვანი კლება, მაგრამ აქაც მთავრობა ამას ხსნის იმით, რომ იცით რა, დიდი პროექტი დამთავრდა და შესაბამისად ამის გამო არის. მაგრამ შეკითხვა უნდა დავუშვათ მაშინ მთავრობას ისევ. ერთი დიდი პროექტი თუ დამთავრდა, მეორე ახალი დიდი პროექტი რატო არ დაიწყო? ანუ მოწყვლად ეგეთი პროექტების მიმართ. ანუ გამოდის, რომ ესე იგი რაც დაწყებული გქონდა წლების წინ, ის პროექტები გადის ბოლოში, მაგრამ 7 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას არაფერი არ გაუკეთებია, რომ დაწყებული იყო რაღაც ისეთი ახალი რომელიც საბოლოო ჯამში ეხლა თუ რაღაცები დამთავრდა, წამოგვეწეოდა. არც არაფერი არ წამოგვეწეა და ვართ უბრალოდ რაზე წარმოიდგინეთ, რომ 8 მილიარდიანი ბიუჯეტი იყო 2012-ში, 13 მილიარდიანი სახელმწიფო ბიუჯეტზე ვაპარაკობ, 13 მილიარდი ალაპარაკი კურსი ოღონდ ხო, კურს გააჩვენა, მოდი როგორც თავრობა გვეუბნება დოლარს დავანებოთ თავი, ლარებში ვაპარაკოთ. ხო, მაგრამ ნახეთ, შევხედეთ, ამ ხელა ზრდა არის და რა დაეტყო ამ წლების განმავლობაში. თავს და გითხავთ რატოც ახლა. ჯერ ერთი საგარეო ვალის მომსახურება დოლარში გვიწევს და ეს ჩვენ გვიძვირებს და გაგვიზარდა საგარეო. მეორეც ჩვენი ბიუჯეტი დაგეგმილი არის 2.65-ზე. რეალურად 2.65-ს ლარი დოლარის წყვილმა დიდი ხანია გასწდა და იმის იქით არის 63-ზე ბიუჯეტი დაგეგმილი ბალზე თუ ვალის არა მან ხო უბრალოდ ვალისთვის დებენ მაგას რომ გადაჭირდებათ თორე დანარჩენში მივიღებთ მეოთხე კვარტალში თუნდაც იმ რეალობაში რომ ანუ მეორე მესამე კვარტალი ლარის ასეთ მდგომარეობას გვაჩვენებს ინვესტიციებზე ხო არ გეტყო აჭარაბედი რომ არ გაყიდულიყო ხო პირველ კვარტალში 1 მილიონი რომელიც შემოვიდა მე ეს თანხა ირლანდიული ბედფერიდან ბოდიშვიხტი 47%-იანი ჩავარდნა იქნებოდა. FDI ჯერ არა გვაქვს უბრალოდ. ბატონო, ამიტომ ჩემი ახსნა ლარგები მეკითხებით, მე ვარაუდობ, რომ თავარი მიზეზი ინვესტიციები და დეფიციტური ხარჯი. უბრალოდ ხელში არა გვაქვს ჯერ ის მონაცემები. ის მონაცემები. რაც შეეხება თვითონ იმასაც იტყვიან მოთესელთა შესყიდვებს ვერ ახორციელებს სახელმწიფო. აი ამ არასტაბილური მდგომარეობიდან გამომდინარე, თქვენ წარმოიდგინეთ ახლა დღეს შესყიდვებში ფასი ვერ ფიქსირდება, ხო, იმიტომ რომ მდგენელი ნებისმიერი ჩვენთან რაც არ უნდა სახელმწიფო შესყიდვა იყოს, იქ უცხოური ვალუტის თუ ბალანსი სავაჭრო ჩვენ გვაქვს ესეთი კატასტროფული, რა თქმა უნდა, შემადგენელი ნაწილი ნებისმიერ ტენდერში არის ძალიან დიდი უცხოური ვალუტის. და თქვენ როდესაც იქ ჩადებული გაქვს 7 და 8%-იანი მოგების ზღვარი, ხო, ტენდერში მეც ვერ ჩადებ. აქედან გამომდინარე, როდესაც ესეთი მერყეობა ადამიანი თავს იკავებს, ახლა რამდენი რამე არის, როდესაც აი ბოლო 1 თვის განმავლობაში თუნდაც თუ გადავხედოთ, პრაქტიკულად შესყიდვები არ ხდება. შესყიდვები არ ხდება, ესე ფულის ხარჯვა არ ხდება. ფულის ხარჯვა არ ხდება, ეკონომიკა არ იზრდება, ხო? ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამათთვის
იმიტომ რომ ესენი გამოდიან, ბუღალტერიას დაგვიხატავენ, აი ხა მოიტანენ ალბათ ნახევარი წლის იმას ანგარის, სადაც იქნება ზრდა. კვირა ნახევრის წინ გითხრა პრემიერ-მინისტრმა, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროს 100%-ზე მაღალი კი, და ზრდა გვაქვს და ესე დიდი ხარჯი არ გქონია, ხო? ნუ არ ვიცი, მე სიმართლე გითხრათ 2018 წლის აი ბოლო რაც იყო, ერთი ის ვიცი რომ 31 დეკემბერს გადაურიცხეს 400 მილიონამდე იმას რა ქვია, რეგიონებს. ფული, აი 31 დეკემბერს ჩაგირიცხება რო ყოფილიყო. ხო, ქაღალდზე რო ყოფილიყო, ის ჯერ ხო მაინც ვერ აითვისეს და კიდე 400 მილიონი გადარიცხეს. როდესაც ეკონომიკაში ფულს არ ამუშავებ, ფული არ შემოგდის, გადასახადები არ შემოგდის, იმას ვერ ანაწილებ. რა თქმა უნდა, ის ლარის კურსზეც აისახება და ზოგადად ჩვენს მდგომარეობასაც აისახება. მეგობრებო, ბოლო კითხვა, რაც ინსპირაცია ბატონი დავითის მოსაზრება იყო ამ საერთაშორისო თემებთან დაკავშირებით. 24 ივლისიდან, როცა ბრალის ოფიციალური წაყენება მოხდა ხაზარაძე ჯაფარიძეზე, ვიდრე კვირის ბოლომდე, არამხოლოდ TBC PLC-ი, 4-ვე ქართული კომპანიის ზარალი 734 მილიონი ლარია და კვირის დასაწყის თუ ავიღებთ, ეს არის 250 ფუნტ სტერლინგი, რაც 900 მილიონ ლარს ნიშნავს. აღმოჩნდა და ეს ჩანდა წლის დასაწყისიდან მოყოლებული ინვესტორების დამოკიდებულებაში, კონფიდენსიდან, ყველაფრიდან, ყველა დეტალიდან გამომდინარე, რაც და როგორც არის, უბრალოდ ეს ყველაფერი უკვე დღეს სხვა ქართულ კომპანიებსაც გადმოედო. TBC-ის გარდა პრაქტიკულად მხოლოდ კვირის ბოლოს გამწვანდა ყველა და გადავიდა ძველ პოზიტივის რეჟიმში, მაგრამ რეალურად ინვესტორებმა ძალიან დიდი რაოდენობის ფასიანი ქაღალდები გაყიდეს ამ კომპანიებში. აი ამის შეფასება მინდა რეზუმირების ნაწილში. შევადარებდი იანვრის ვარდნას TBC-ის აქციებისას, ეხანდელ ვარდნას. როდესაც იანვარში TBC-ის აქციები ვარდებოდა, სამაგიეროდ სხვა კომპანიებისა იზრდებოდა. ანუ ეს აჩვენებდა, რომ უცხოელმა ინვესტორებმა მართალია TBC გაყიდეს, მაგრამ ნდობა ჯერ კიდევ არსებობდა ქართული ეკონომიკის და ქართული სისტემის მიმართ და იყიდეს სხვა კომპანიების აქციები. საგანგაშო არის ეს ეხანდელი იმიტომ რომ მათ საბოლოო ჯამში დაინახეს უკვე იანვრიდან მოყოლებული ივლისამდე, რომ ზოგადად სტრუქტურული პრობლემა აქვს ამ ქვეყანას ეკონომიკაში და ამ სტრუქტურულ პრობლემას ქვია ერთი სახელი ბიძინა ივანიშვილი. ანუ ის თუ ამოირჩევს სამიზნეს არ ეშვება. ამიტომ ამ ადამიანებმა თქვეს, რომ დღეს TBC ბანკი არის სამიზნე, ყვალო ჯორჯენ კაპიტალი იყოს, ან საქართველოს ბანკი იყოს, ან ესე იგი EVX-ის ჯგუფს რა ქვია, Healthcare Group, მაშინ რა ვქნათ და შესაბამისად ამ ერთადერთი პრობლემა არის ივანიშვილი და შესაბამისად ჩვენ თუ გვინდა რომ მდგომარეობა გამოსწორდეს მარტივ რაღაცას ვიტყვი რა არის მდგომარეობის გამოსწორება სამართლიანი სასამართლო ნაკლები რეგულაცია ნაკლები გადასახადები ეს არის ძალიან მარტივი ფორმა მაგრამ მოკლევადიანად არაფერი არ გვეშველება სანამ ივანიშვილი მართავს ამ ქვეყანას იმიტომ რომ ესენიც კი ეხლა ოცნებამ ამის კეთება რომ დაიწყოს ნდობა იმდენად დაბალია ამ თავრობის მიმართ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ რომ გადატვირთვის გარეშე აი კომპიუტერს რომ გადავტვირთავთ ხოლმე შეუძლებელია ქვეყანამ დაიბრუნოს ის ნდობა რაც უშველის ლარს და ეკონომიკას სურამ ისეთი ის და არ ყოფილა საშველი, იმიტომ რომ ივანიშვილი უახლოესი პერიოდი არსად არ წავა სამწუხაროდ. იმიტომ რომ ესეთი მოცემულობა გვაქვს. წარეალობაა და აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ ზოგადად ვეთანხმები იმაში რომ ეკონომიკის მინისტრის განცხადებებით საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო მანამდე კობულიას განცხადებები, როდესაც ის აკეთებდა რომ რამდენად დიდი პრობლემებია ეკონომიკაში, თუნდაც დანიშნების თვალსაზრისით, საკადრო ცვლილებების თვალსაზრისით, თუნდაც შეთანხმების თვალსაზრისით და ნებისმიერი ამ ადამიანმა პრაქტიკულად გამოიტანა ჩვენ მაშინ არ მივაქციეთ ყურადღება, მაგრამ თვითონ ამ ადამიანმა დადო ზედაპირზე ის პრობლემები, რომელიც არსებობს ჩვენს ეკონომიკაში და აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ დღეს ქართული ეკონომიკა ისეთ ჩიხში შედის, საიდანაც მე ვფიქრობ უახლოესი 2-3 წელიწადი გამოსავალი არ იქნება და ალბათ ეს ეთყობა კიდევაც არა მარტო თქვა აქციებს ქართული კომპანიებსაც, თვითონ აქტივობებს ეთყობა და მე ვარ თუ გადავალთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მამოძრავებელი ძალა და ინვესტიციების მომზიდველი იყო სამშენებლო სექტორი, მოიხსენებათ დეველოპერებს, რომელიც პრაქტიკულად გაჩერებულია და 2-3 კომპანიის ხელში არის გადასული. თუ შეხედავთ, მერია პრაქტიკულად ვერ იძლევა ნებართვებს, ვერ იძლევა გაჩერებულია, პარალიზებულია ყველაფერი და აქედან გამომდინარე, თუ
ნებართვები არ გაიცემა, თუ არ ჩქარდება, თუ არ შემოდის. ეხლა რა თქმა უნდა პოპულარულია ის განცხადებები, რომ აუ ჩვენ უნდა პარკში რა უნდა მშენებლობას, ხო და ამას ამოფარებულები ათასობით ადამიანი, რომელსაც ჰქონდათ შესყიდული ნაკვეთები, იმათ შეუცვალეს სტატუსები და ეხლა მერიაში ბატონო გენგეგმა და ზონირება. ხო, არა, იმ გენგეგმაზე ჩვენ გვახსოვს რაც მაგრამ გენგეგმა კი არა, პრობლემა არის არაპატიოსანი მოხელე, რომელიც ცდილობს, რომ დაინახოს, სადაც კარგი ნაკვეთია, რომ ის როგორ მიითვისოს და ამის საშუალებას იძლევა და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს არ გამოსწორდება 2021 წლამდე ნამდვილად ვიცით, რომ მერია ესეთ მდგომარეობაში იქნება, ივანიშვილი იქნება, ამიტომ ვთვლი, რომ ზურაბ ჭიაბერაშვილი, დავით ჭიჭინაძე, საქართველოს პარლამენტის წევრები, მადლობა მათ, რომ კვირა საქმიანად დაიწყეს ჩვენთან ერთად. მადლობა მობრძანებისთვის. სულ მალე მათთან საუბარს რამდენიმე წუთში BMG-ს სოციმედიაში და ჩვენს ყველა არხზე ნახავთ. რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით და ფაქტობრივად ამავე თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ შემდეგ სტუმართან. პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენი დროისთვის ბატონოსე. როგორც საქმედით, ისე ლარის თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ეროვნული ბანკი ეროვნული ვალუტის რყევის და შეუქცევადი დაღმავალი ცურვის ფონზე დიდად საჯარო განცხადებებში არ აქტიურობს, მაგრამ ბიზნეს სექტორს ასოციაციების წარმომადგენლებს ხვდება და ფორვარდების გაკეთებისკენ მოუწოდებს ძირითადად. რჩევებში ჰეჯირებაც ისმის, თუმცა ეს კეთილი რჩევები არც ყველასთვის ასარგებლო და ვერც ხელმისაწვდომი, როგორია ბიზნესის გამოწვევა იმ რეალობაში, როცა ფაქტობრივად ყოველ დღე რეკორდებს ხედავთ და ეს რეკორდები არ გვახარებს დიდად და კერძოდ სექტორის პასუხი თუნდაც გზავნილი ეკონომიკაზე გავლენის მოხდენათა მისამართით. თამაზ დაუშვილი, დიოს აღმასრულებელი დირექტორია, ჩვენი სტუმარი, რომელთანაც გავუძლებთ. თამაზ, არ ვიცი თქვენ იყავით თუ არა ბოლო დღეებში ეროვნულ ბანკში გამართულ რომელიმე შეხვედრაზე, როდესაც ეროვნული ბანკის წარმომადგენლები მასპინძლობენ ამა თუ იმ ასოციაციების და სხვა მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლებს, მაგრამ თქვენთვის ეროვნული ბანკის გზავნილი, რომ ბიზნესს ეროვნული ვალუტის გაუფასურების ფონზე შეუძლია თავი გადაისურვოს ფორვარდებით და ჰეჯირებებით, რამდენად პრაქტიკულად გამოსაყენებელი და მისაღებია. მოგესალმებით, მშვიდობის და მივესალმებ მაყურებელს. სამწუხაროდ არ ყოფილა ასეთ შეხვედრაზე, თუმცა ინფორმაცია მოვისმინე რჩევების შესახებ, ძირითადი რჩევები იყო ფორვარდები და ასევე ოპერირება ლარში, თქვა სესხების აღება ლარში. ეს რჩევები ადრეც მივიღია, ადრეც ყოფილა ასეთი შენიშვნები დაპირებები, რომ ლარის კურსის რყევარის დროებითი მხოლოდ, მაგრამ საბოლოო ჯამში ბოლო 1-2 წლის მინიმუმ სტატისტიკას ლარის უიზრდება. ამასთან გიორგის უსმინე ბოლო დროინდელ სტატისტიკას ძალიან კარგად ჩანდა, რომ ისეთ დროს ფასურდება ლარი, როცა პრაქტიკულად არაფერი მნიშვნელოვანი არ ხდება ქვეყანაში. შესაბამისად, მხოლოდ ეს რჩევები არ არის საკმარისი. ბიზნესს სჭირდება უფრო მეტი გარანტიები, ვინაიდან სწორედ აღნიშნეს წინა სტუმრებმაც, რომ ლარი ეს არის მთავარი ინდიკატორი იმისა, თუ რამდენად ჯანსაღია ქვეყნის ეკონომიკა, ეს არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ მთელ მსოფლიოში მიღებულია, ვინაიდან სადაც არის ყავი ვალუტა, იქ არის უფრო მეტი გარანტიები იმისა, რომ შეიძლება სწორად დაგეგმო ინვესტიციების შემთხვევაში განსაკუთრებულად უგებაზე გაანგარიშო, რამდენიმე წლიანი გეგმა გააკეთო განსაზღვროთ, აქედან მომდინარე ლარის სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად თავრობა ძალიან და ეროვნულ ბანკს ერთობლივად ძალიან აქტიურად უნდა იმუშაონ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მაშინ არასაკმარისი ზომებია მიღებული იმისთვის, რომ ლარი იყოს სტაბილური და შესაბამისად ვიღებთ იმ შედეგს, რაც გვაქვს ახლა. კონკრეტულად ეროვნული ბანკის მხრიდან თუ ჯამურად? მე ვფიქრობ, ლარს დე იურე პატრონი არ ყავს. ხო, ესე გამოდის, რომ რახან სხვადასხვა თქვა ფუნქციები აქვს თავრობას და ეროვნულ ბანკს, ესე გამოცეთ თვითონ დამოუკიდებლებიან ერთმანეთის მიმართ, მაგრამ ჩვენ ერთ ქვეყანაში ცხოვრობ და ვფიქრობ, რომ კომუნიკაცია არ გაუჭირდებათ, რომ მოიფიქრონ სახსრებით, მაგალითად სიტყვაზე ეროვნულ ბანკმა დატოვა ერთ-ერთი მექანიზმი რეფინანსირების განაკვეთის დატოვება უცვლელად. მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყოს სწორი, ვინაიდან ლარი უკვე ეთამაშება სამის ნიშნულს, ხო, ეს არის ფსიქოლოგიური ნიშნული. საკმარისია მან ეს ფსიქოლოგიური ნიშნული გადალახოს, ამის შემდეგ ძალიან რთულია ის დაუბრუნდეს უკან და ჩამოწდეს. მას არ ქონია ეს შემთხვევა, ხო, რამდენი ფსიქოლოგიური ნიშნულს გადაილახა, ვახსოვს, რომ 2 და 5 იყო, გადაილახა, მე იყო სხვადასხვა ნიშნულები და ახლა 3, ხო, 2 და 5 და 3-ია შემდგომი, ასეთ მნიშვნელოვანი ნიშნული, ხო, აქედან რა არ შეიძლება ზაფხულიც მიილევა, ტურისტული სეზონიც მიილევა და ვფიქრობ, რომ შემოდგომაზე. ამით მე მათ ადგილზე ახლა
კომპეტენტური სახი არის, ან ფიქრობ, მაგრამ რაღაცა გარისკეს. მე ვფიქრობ, რომ გარისკეს და ღმერთმა ქნას, რომ გაკლა იყოს სწორი, რომ ამ რეფინანსირების გააგრძელების გაზრდა აფერხებს ეკონომიკის დასას. ასე არის, ხო, მიღებული. რომ ძვირდება კრედიტი შესაბამისად ეკონომიკის მაგრების ფული ბრუნავს ეკონომიკაში. თუმცა ვფიქრობ, რომ ახლა იყო მომენტი, დიდი ხანი არ გაზრდილა, თუმეტეს მთელი წლების მანძილზე, ბოლო წლის მანძილზე აქტიურად ყიდულობს ვალუტას, ანუ არ მოუწია მას გაყიდვა, ასე ვთქვათ, გაბედულად ეთამაშება ლარის მცოცავ კურსს. მაგრამ ჩემი გადასახედიდან როგორც ბიზნესის წარმომადგენლის ჩვენს ხომ უნდა ჩვენს ასე ვთქვათ მოსაზრებასაც ხომ უნდა უსმენთ ჩვენ ყოველდღიურად გვაქვს შეხება მათთან ისინი იქნებიან ორ თვეში ერთხელ ვთქვათ სიტყვაზე ჩვენ ყოველდღიურად გვაქვს შეხება ლარის კურსთან აქედან გამომდინარე რადიკალურად ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანია დასტაბილურდეს ლარი რაღაც ნიშნულზე და იყოს ეს ვთქვათ 1-2 წლის მანძილზე მინიმუმ რა მეთოდებით უნდა მოხერხდეს ეს მათ ჩვენზე კარგად იციან თუ ხდება რომ შეიძლება მე ვისწავლოთ ამას თქვენი გადმოსახედიდან რა მეთოდები არის წითელ ხაზამდე ეროვნული ბანკის მხრიდან მათ შორის გამოსაყენებელი, იმიტომ რომ ეროვნულ ბანკსაც აქვს თავისი გეგმა, თავისი ვალდებულებები, დღის წესრიგი, რომთაც იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებთან ანგარიშები აქვს წარსადგენი, როდესაც კობა გვენტაძე საუბრობს იგივე რეზერვების შევსებაზე, გასაგები არის რომ ეს მნიშვნელოვანი არის მათ შორის იმ ფულის მისაღებად, რომელსაც ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციების შემდეგ დახმარების სახით გვაძლევენ იმ შესრულებული დავალებების გამო და ასე შემდეგ. აი თქვენთვის ბიზნესისთვის უშუალოდ როდესაც საუბრობთ რომ უკვე კრიტიკულ ზღვარზე ვართ, როცა ბიზნესი ამ გაურკვევლობიდან უნდა გამოვიდეს და მან უნდა იცოდეს თან 1-2 წელს ასახელებთ. ეს არ არის თქვათ რაღაცა თუნდაც წლის ბოლომდე ან მომდევნო კვარტლის მონაცემებზე ხო თქვენი სურვილი რომ რაღაცა ანგარიშებს გათვლებს აკეთებდეთ. აი სად არის ის ზღვარი, რაც შეუძლია რომ ეროვნულ ბანკმა გააკეთოს? თქვენი გადმოსახედიდან სადამდე შეიძლება რომ ჩარევა მოხდეს სურავი ლარის პირობებში რა თქმა უნდა. იცით რა მე არასდროს არ მომხრე იმისა რომ გაიყიდოს რეზერვები ეს არის საერთო ასე ვთქვათ სიმდიდრე ჩვენი რეზერვია მთელი ქვეყნის აქედან გამომდინარე ეს სწორად მიმაჩნია თუმცა ის რომ ქვეყანაში ეკონომიკური მაჩვენებლები არ არის კარგი ვთქვათ პირველ რიგში ეს არის უცხოური პირდაპირ ინვესტიციები ჩვენს წინასწარმეტყველებაც ისაუბრეს ამის შესახებ ყველა სხვა მაჩვენებელი ასე ისე ნორმაშია მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის აი აქ არის მოვიწერე მე ჩვენ 2018-ში ქონდა 1.230 მილიარდი 230 მილიონი უცხოური ინვესტიცია ეს არის რეკორდულად დაბალი მაჩვენებელი და როდესაც არის საუბარი ინვესტიციებზე ინვესტიციები შეიძლება მთელი წლის მანძილზე განაწილდეს ანუ მათი შემოსვლა ხდება მხოლოდ საფხულში შესაბამისად ეს ხელს უწყობს სწორი დაგეგმვის და კომუნიკაციის შემთხვევაში ბიზნესთან როცა ვიცით რომ წინასწარ რაღაცა დიდი პროექტები იწყება თუ დაიწყება შესაბამისად შეიძლება გარკვეული გათვლები გააკეთოს ეროვნულ ბანკს მთავრობას და ლარის კურსი ამ თვალსაზრისით იყოს უფრო სტაბილური ძალიან მე ვფიქრობ რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა და არის რჩევები რომელიც თავის დროზე აძლევდა ლარიზაციასთან დაკავშირებით ხო წარმოიდგინეთ ესეც რჩევა რომ ადამიანმა გადაცვალოს თქვათ არსები მისი დოლარი გადაცვალოს ლარში რომ გადაეცვალა 2014-ში წარმოიდგინეთ დაეჯერებინა იმისთვის და გადაეცვალა 2014-ში დაედო ბანკში 10%-იანი დეპოზიტზე დღეს მიიღებდა დაახლოებით $100,000 და დაახლოებით $28,000 ზარალს $28,000 ანუ მაშინ თუ იყიდა ის საბურთალოზე ბინას 125 კვადრატულ მეტრს ეხლა იყიდა 102 კვადრატულ მეტრს და რომ შეინახა დოლარში მაშინ იყიდა ეხლა 133 კვადრატულ მეტრს აი მარტივად რო შევხედოთ ხო ჩვენ რაღაცა ციფრებზე ველაპარაკებთ მაგრამ მოსახლეობა სხვანაირ რა თუ ყურებს ამას ყველაფერს ვარდა ამისა ბიზნესი როგორ უყურებს მოსახლეობა სხვანაირად უყურებს ხო ჩვენ ხომ მხოლოდ ლობიოს და კარაქს და შაქარს ავყიდულობთ რომ ინფლაციაზე გქონდეს რა თქმა უნდა უმეტეს ინფლაციაც მაღალი მაჩვენებელი 4.5 ან ყველაფერი არსებობს იმისთვის რომ მიიღონ რაღაც გარკვეული ბერკეტები ამუშავა რომელიც მათ ხელშია შესაბამისად ფორბსის კვირაში ჩვენ ვერ მოვასწარეთ ბოლომდე საუბარი მათ შორის ფულის მასასთან დაკავშირებით მახსოვს თქვენ გქონდათ ეს დეტალებიც თუ არა ფულის მასა რა თქმა უნდა იზრდება როცა ეკონომიკა გაზრდილია ძალიან საინტერესო მაჩვენებელი ეკონომიკა გაზრდილია 13-დან 18-ის ჩათვლით სულ 26%-ით ეს ლარში და დოლარში არ არის გაზრდილი საერთოდ 16.2 აი დოლარში მაჩვენებელი 16.2 მილიარდი არის. ეხლა შემცირებულის არის უცებად. უცადაგებთ ხო? ეხლა 2013-ში იყო 16.5 მილიარდი ეხლა დოლარი, ეხლა 16.2 მილიარდი დოლარი. და შემცირებულის არის. შემცირებულის არის. ეხლა იმიტომ რომ არის კურსი, შეხედეთ არის როგორ 2014-ზე ანგარიშები 2018-ში ხო? ეხლა წელს კატასტროფული სიტუაცია იქნება.
შეიძლება. ჩვენ 4.5%-იანი ზრდა არაფერს არ უშველის დოლარში გადაყვანით ჩვენი და შესაბამისად ერთ სულშეწირებულ მოსახლეზე შემოსავალი ეს არის $4,355 შარშან და $4,428 იყო 2013-ში. ანუ ყველა გავხარებთ აბსოლუტურად და შესაძლოა ხელფასიც $453 არის 2018-ში, როცა 462 იყო 2013-ში, რომელიც იყო წელი ვარდის წელი, ხო? მინუს 2. როცა რეგიონში იყო ვაჭრობის პრობლემის დასაწყისი. კი ბატონო, ანუ ყველანაირად სტატისტიკა არის იმის მაჩვენებელი, მხოლოდ ერთადერთი მაჩვენებელი, რომელიც არის დადებითი, ეს არის ეკონომიკური ზრდა. მაგრამ ლარის დევალვაციის ფონზე ასეთი დრამატული როდესაც ყველა დანარჩენი მაჩვენებელი არის საპირისპირო. ამიტომ ამას თუ არ გავუსწორებთ ჩვენ თვალები, ხო? არაფერი არ გამოვა შესაძლოა. კონტროლით რომ უმთავრესი ახლა არის ყველა იმბერგეტის სამუშაოება ის იარაღები, ფინანსური იარაღები, რაც ხელში აქვს ადმინისტრაციას, იქნება ეს ეროვნული ბანკი თუ მთავრობა, რომ კოორდინირებულად იმოქმედონ შედარებით შეზღუდვისკენ სხვადასხვა მიმართულების. იცით რა არის იყო ჩვენს ანუ არსებობს პრაქტიკა, ხო მიუხედავად ამის რომელი მთავრობა ხორციელებს, არსებობდა პრაქტიკა წლებში, როდესაც რაღაცნაირად აი ესეთ კრიზისულ პერიოდში ხდებოდა სახსრების მობილიზება. მე ვფიქრობ, ძირითადად რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის სტანდარტულად ეს დაბალი გადასახადები, მცირე მთავრობა ეკონომიკას ორიენტირებული ბიუჯეტი, სამართლიანი სასამართლო, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გრძელვადიანია, მაგრამ მოკლევადიან პერიოდში მე ვფიქრობ, რომ ეს ასამოქმედებელია. ხო, მთავრობა უნდა იმოქმედოს, ეს არის ინვესტიციების შემცირება, არაკარგულ შეღავათიან კრედიტზე ჩვენს შეგრძნებას მიუხედავად იმისა, ჯერ საბოლოო მონაცემებად თუმცა არ გვაქვს ხელში შემდეგი კვარტლისა, რომ ინვესტიციების კლება დრამატულია ამ პერიოდში. სხვანაირად ლარის ვარდას ვერ ახსნით. ეს არის უმთავრესი ასპექტი. ეს არის ძირითადი ფაქტორი, რის გამოც ლარის კურსის სტაბილიზაცია ვერ ხდება და არის დეფიციტი ვალუტის. არის ასევე მოლოდინები, თქვა ეკონომიკური, პოლიტიკური არასტაბილურობა, ეს ყველაფერი ყოველთვის შეიძლება იყოს, ყოველ წელიწადს შეიძლება იყოს რაღაც განკუთვნილი. ჩვენ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომელიც დემოკრატიული ქვეყანაა, ჯერ ერთი და ყოველთვის იქნება ქუჩის გამოსვლები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რუსეთთან პრობლემები ყოველთვის იქნება და ვფიქრობ, რომ ეს არ შეიძლება იყოს თავი ფაქტორი. ამის საპირისპირო მწვანე არის ეს არის სწრაფი ეკონომიკური ზრდა და რაც შეიძლება მეტი უცხოური პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც ასევე იქნება ინკლუზიური და იქნება დიფერენცირებული სხვადასხვა სფეროებში ეკონომიკის. დაგეგმვის ნაწილში, როდესაც საუბრობ, მაგათ წინასწარ ბატონო დაუჭიჭინა და შესყიდვების ნაწილში თქვა გაჩერებულია. ხო, შესყიდვების არ ხდება, იმიტომ რომ ბიზნესი ვერ მართავს, ხო, მოლოდინებს მათ შეიძლება ძვირი დაურთეთ მე და ეს ნაწილიც გაჩერებულია. კიდევ ერთი ნაწილია, თქვა ინფლაცია, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელიც მიზნობრივ მაჩვენებელში არ არის ცოტა მაღალია, რომ ბანკმა თქვა რომ ცოტა შუად მაღალი 4.3 ცოტა რაც ბოლო მონაცემი გვაქვს, ხო? გარდა ლარის კურსისა, ანუ ბიზნესისთვის პრობლემატური დღეს კიდევ რა არის. მაგრამ აქციების ფასი არის რეკორდულ მაჩვენებელზე უკვე ასული. აქციის შემცირება თუ საწოვის ნაწილში არის თუ არა რაღაცა გამოსავლის ერთ-ერთი გზა. იცით რა, მართალია გამოსვლები თქვენს გადაცემას, გზაში რომ მოვდიოდი და საწოვის ფასები იყო რეკორდულად მაღალია. მე მახსოვს 2009-ში, იeri თუ გახსოვს, ეს არის პოსტკრიზისული პერიოდი, 1 ლიტრი ბენზინი ხიდა 1 ლარი და 5 თეთრი. 5 თეთრი, 1.05. ესე იყო, ხო? ეხლა არის ძალიან დოლარი 1.65 რაღაცა ქიმიებით გაჩერებული, შემდგომ უკვე 4 მილიარდიანი დახმარება, რომელიც ნუ ის ცალკე განხილვის თემა არის ის პერიოდი. ზოგადად გადასახადების შემცირება ძალიან მნიშვნელოვანია. სტატისტიკური ნაბიჯია. ამისთვის თავრობა უნდა იყოს ძალიან მობილიზებული და შესაბამისად მოტივირებული იმისთვის, რომ მას ეს ასეთი გარკვეული ნაბიჯების გადადგმის არ შეეშინდეს. აქედან გამომდინარე ვფიქრობ ეს გარკვეული პერიოდის მანძილზე შეიძლება ეს ვერ განხორციელდეს, იმიტომ რომ ბიუჯეტი დაგეგმილია და ნახოთ როგორი ცვლილებები გველოდება ჩვენს მომავალ წელს. ვფიქრობ, წარმატებები დიოს და თამას დაუშვას. მადლობა ბატონ თამას მობრძანებისთვის, მართლა ძალიან საინტერესო საუბრისთვის და ეხლა რატომ არის მნიშვნელოვანი გენდერული სტატისტიკა, რა ხარვეზები აქვს მის წარმოებას საქართველოში და რა გამოწვევებია ეს თქვა გენდერული სტატისტიკის შეგროვებისას, ვინ თუ არა ამ თემების გამორჩეული პროფესიონალი სალომე მეცხვარიშვილი დაკავდა თემით და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მთავარ სტატისტიკოს მიაგნო ხალხო და რომელიც სხვათა შორის საქართველოს
სტატისტიკის სამსახურის 100 წლის იუბილეს ესწრებოდა და გენდერული სტატისტიკის წარმოების 20 წლიან თარიღთან დაკავშირებულ კონფერენციასაც დაესწრო და ყველა სიღრმეს ჩაწვდა. ასე რომ ნახოთ სალომე მეცხვარიშვილის სრულიად გამაოგნებელი ინტერვიუ. პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენი დროისთვის ბატონო სეკ. საინტერესოა თქვენი აზრი, რა როლი შესრულება შეუძლია გენდერულ სტატისტიკას, გენდერული თანასწორობის მიღწევისა და ქალთა უფლებების დაცვის კუთხით მსოფლიოში. გენდერული სტატისტიკის გარეშე ვფიქრობ გაგვიჭირდება გარკვევა და კონტროლი იმისა თუ სად ვართ. რა თქმა უნდა, ეს მონაცემები სწორედ ქალთა უფლებების დაცვის კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ეს ბაზა მხოლოდ ქაღალდზე არ უნდა დარჩეს. მონაცემების შეგროვება საჭიროა იმისთვის, რომ პოლიტიკის შემქმნელებს, მთავრობებს მივაწოდოთ ინფორმაცია და გავცეთ რეკომენდაციები თუ რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადადგან. სწორედ მსგავსი შინაარსის სტატისტიკა გვაძლევს მიმართულებას სადა როგორ გადანაწილდეს რესურსები ისე რომ ეს გადანაწილება იყოს ეფექტიანი და ისეთი როგორცაც იმსახურებენ ქალები მსოფლიოს გარშემო. ვიცით რომ მსოფლიოს განვითარების დღის წესრიგი 2030 წლისთვის მდგრადი განვითარების მიზნით განისაზღვრა. გენდერული ნიშნით მონაცემების შეგროვებას ანალიზს რა როლი აქვს ამ მიზნების მიღწევის საქმეში? მდგრადი განვითარების მიზნების დღის წესრიგის ფარგლებში, როგორც ვიცით, ქვეყნებს 17 ძირითადი მიზანი აქვთ გამოყოფილი, რაც თავის მხრივ 169 სამიზნე მაჩვენებელს აერთიანებს და მოიცავს 244 ინდიკატორს. ამ დღის წესრიგის ნაწილი უშუალოდ გენდერული თანასწორებისა და ქალების გაძლიერებაზეც არის ფოკუსირებული. სწორედ ეს მაჩვენებლები გვაძლევენ სწორ ინფორმაციას თუ სად ვიმყოფებით. გასულ წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციამ გამოაქვეყნა ანგარიში სწორედ მდგრადი განვითარების მიზნების დღის წესრიგზე და გამოვყავით 54 სპეციფიკური ინდიკატორი. რა ინდიკატორებია ეს კონკრეტულად? მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, ჩვენ გვაქვს ისეთი ინდიკატორები, რომლებიც ზომავს რამდენად იცავენ ქალთა უფლებებს, როგორია ქალთა მიმართ ძალადობისა და სექსუალური შევიწროების მაჩვენებელი. ასევე საუბარია ისეთ ინდიკატორებზე, როგორებიცაა ბავშვთა ქორწინება, აუნაზღაურებელი შრომა, რომელსაც ქალები საკუთარ ოჯახებში ყოველდღიურად ასრულებენ. ქალების რეპროდუქციული ჯანმრთელობა, ასევე არსებობს ინდიკატორები, რომლებიც ზომავენ სიღარიბეს სქესის მიხედვით. განათლების ხელმისაწვდომობას, გენდერულ ჭრილში ხელფასებს შორის განსხვავებებს და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთონ ქვეყნებმა, მაგალითად საქართველომ იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ქვეყანაში გენდერული სტატისტიკის შეგროვება და ანალიზი? გასულ წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციამ იმუშავა საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურთან, რათა შეეფასებინათ გენდერული სტატისტიკის წარმოება ქვეყანაში, იმის დასანახად თუ რა ცვლილებებია საჭირო. ამ შინაარსის სტატისტიკის წარმოების კუთხით საქართველოში იდგმება ნაბიჯები, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ არსებობს გარკვეული ხარვეზები. მაგალითად, თავად სტატისტიკის წარმოებაში ასევე გულისხმობ კოორდინაციის გაძლიერების აუცილებლობა შესაბამის უწყებებს შორის. მართლა არის ხარვეზები და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია შეგროვებული მონაცემების გამოყენება, ამიტომ ვფიქრობ, სწორედ ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ ახლა. რა ტიპის გამოწვევებს აწყდებით გენდერული სტატისტიკის შეგროვებისას ზოგადად? უშუალოდ ჩემს გამოცდილებაზე შემიძლიათ გესაუბროთ. სტატისტიკის სამსახურები ძირითადად კარგად აწარმოებენ გენდერულ სტატისტიკას. პრობლემა დაკავშირებულია სამინისტროებთან, სადაც შეიძლება სტატისტიკაზე მომუშავე ადამიანებმა არც იცოდნენ რა არის გენდერული თანასწორობა და როგორ უნდა აწარმოონ მსგავსი შინაარსის სტატისტიკა. ამის გამოსწორებას კი რა თქმა უნდა ტრენინგები და რესურსები სჭირდება. თუმცა დღესაც მოვისმინე ამის შესახებ, რომ ხანდახან არ სურს მთავრობას დამატებითი რესურსები ჩადოს ამ მიმართულებაში, რაც უნდა შეიცვალოს. საქმე ისაა, რომ თუ ეს მონაცემები არ იქნება გამოყენებული, ესე იგი მის შეგროვებას აზრი არ აქვს. ხშირად არ არის საკმარისი ინფორმაცია თუ რა განსხვავებაა უბრალოდ სქესის ნიშნით გაყოფილ მონაცემებსა და გენდერულ სტატისტიკას შორის. იქნებ ამ საკითხზე გვესაუბროთ. ძალიან დიდი განსხვავებაა. გენდერული სტატისტიკა აგროვებს მონაცემებს, რომელიც გვაწვდის ინფორმაციას უშუალოდ ქალთა და მამაკაცთა მდგომარეობის. მათი ცხოვრების შესახებ სქესის ნიშნით დაყოფილი სტატისტიკა კი ამის ნაწილია. მაგალითად, დედათა სიკვდილიანობა. ეს არ არის ის მონაცემი, რომლის გაყოფა სქესის ნიშნით არის შესაძლებელი. თუმცა დედათა სიკვდილიანობა გაძლევს დიდ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაში არიან ქალები, როგორია ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა მათთვის და ასე შემდეგ. და ასეთი ინდიკატორი ძალიან ბევრია. საინტერესოა გაეროს ქალთა ორგანიზაციას რა წვლილი შეაქვს გლობალურად გენდერული სტატისტიკის წარმოებაში.
2016 წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციამ საკმაოდ მასშტაბური პროგრამა დაიწყო. ეს 5-წლიანი და 60 მილიონიანი პროგრამაა, რომელიც დაეხმარება ქვეყნებს გაუმჯობესონ გენდერული სტატისტიკის წარმოება. პროგრამა მოიცავს კვლევებს, ქვეყნებთან ერთად მუშაობას, ტრენინგებს და ასე შემდეგ. ასევე მხარდაჭერას, რომ ეს მონაცემები გამოყენებული იქნება. რამდენიმე დღის წინ დაბა მესტიაში მდინარე მესტიაჭალა ადიდა, რასაც უეცარი ტალღური წყალმოვარდნა მოჰყვა. წყალდიდობა ჰიდროელექტროსადგურ მესტიაჭალა 1-ის მიმდებარე ხეობაში მოხდა. პირველი დარტყმა ჰესის წყალმიმღებმა და სადგურმა მიიღო, ამცავე ფუნქცია სწორედ მან შეასრულა. დაიტბორა მესტიაჭალა 1-ის ტერიტორია და ის აღსანიშნავია, რომ წყალმოვარდნის დროს ჰესმა მდინარის დინება შეანელა. სტიქიის შემაკავებელი ფუნქცია შეასრულა და დასახლებული პუნქტი ნაწილობრივ დაიცვა. რაც შეეხება ჰიდროელექტროსადგურ მესტიაჭალა 2-ს, არც სადგურს და არც მიმდებარე დასახლებას ამ შემთხვევაში სტიქია არ შეხებია. ძლიერი წვიმა ხეობაში მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდა, ადიდებულმა მდინარემ კიდევ უფრო გაართულა ზოგადი ვითარება. კომპანია სვანეთში ჰიდროტექნიკას მთელი ღამის განმავლობაში ამუშავებდა და ხეობას წმენდა. ადგილზე იმყოფებიან კომპანიის წარმომადგენლები და მიმდინარეობს მესტიაჭალა 1 ჰესის ტერიტორიის და ინფრასტრუქტურის პირველადი დათვალიერება. დღეს სტიქიის არეალს და მესტიაჭალის ხეობის პერიმეტრს სვანეთი ჰიდროს წარმომადგენლები და გეოლოგები სწავლობენ. რა ხდება ადგილზე? ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად. საქმიანი დილის ეთერში გვერდება ლუკა ჩაჩიბაია, სვანეთის ჰიდროს ტექნიკური დირექტორი. მოგესალმებით ბატონო ლუკა, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში თქვენი ინფორმაცია მინდა რომ მოვისმინოთ რა მოხდა და რა ვითარება დღეს ამ წყალმოვარდნის შემდეგ. მოგესალმებით დილა, მშვიდობიცა მივესალმები თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა ჩართვისათვის. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ 25 ივლისს დაფიქსირდა დაახლოებით საღამოს 5 საათის შემდეგ წყალღური წყალმოვარდნა მესტიაჭალას ხეობაში, რამაც გამოიწვია გლაციოლური ღვარცობის მოდინება და დააზიანა მესტიაჭალა 1-ის ჰესის მიმდებარე ტერიტორია. თქვენ ასევე სწორად აღნიშნეთ, რომ სწორედ ჰესის შენობა ნაგებობებმა ის სტიქიის შემაკავებელი ფუნქცია შეასრულა და ნამდვილად მინდა ვთქვა, რომ მესტიაჭალა 2 ჰესის ტერიტორიაზე, ასევე დაბა მესტიაში არანაირი ზიანს არ ქონია ადგილი. ვიდრე ზიანის მასშტაბებზე გადავალთ და ვიდრე თვითონ ამ ჰესთან დაკავშირებით გითხავთ, თქვენს ამ შეფასებას არ იზიარებს რიგი საზოგადო გარემოს დამცველთა წარმომადგენელთა ნაწილი, პირიქით ამბობენ, რომ სწორედ ჰესის მშენებლობამ განაპირობა ის, რომ იყო ასეთი სტიქია. რეალურად თუ შეგიძლიათ დაახლოებით მაინც აგვიხსნათ ასე დისტანციურად, სად იყო სტიქიის წყარო და რა თქვენ რომ ამბობთ, რომ შემაკავებელი აღმოჩნდა ჰესის მშენებლობა, ანუ რითი გვიდესტურებთ? 27 ივლისს 2 დღის შემდეგ მოვახდინეთ ვერტფრენით იმ მყინვარების დათვალიერება, სადაც მდებარეობს მესტიაჭალა ხეობა. ეს არის ლეხზერის, ჭალაათის და მურყვამის მყინვარები. დეტალურად გავიარეთ, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთან ერთად იმყოფებოდნენ სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრი ლევან დავითაშვილი, ასევე რეგიონალური განვითარების სამსახურის უფროსი სოზარ სუბარი, ასევე გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოდან იყვნენ ჩამოსულები გეოლოგები, ჰიდროლოგები და გლაციოლოგები, ასევე სამაშველო ჯგუფი, რომელმაც დეტალურად მოახდინეს ადგილის შესწავლა და მინდა აღვნიშნო პირველადი დათვალიერებით სწორედ მურყვამის ხეობაში მოხდა ამ გლაციალური ღვარცობის წარმოქმნა, რომელიც ბევრად უფრო მაღლა მდებარეობს ვიდრე ჩვენი ჰესის შენობა და სწორედ ჰესის შენობა ნაგებობი რომ არა, ის ინერცია და ის ძალა, რომელიც ჩვენ აღინიშნა და თქვა მესტიაჭალას ხეობაში, მესტიაჭალა 1-ის მიმდებარე ტერიტორიაზე, მესტიაჭალა 2-ზე და დაბაში საერთოდ არ მოხდა. უფრო მძიმე შედეგი იქნებოდა, რომ არა ჰესის ინფრასტრუქტურა
რომელიც ახლა ადგილზეა, ხო, ამას გულისხმობთ, უფრო მძიმე შედეგი იქნებოდა სოფლისთვის და უფრო დამაზიანებელი იქნებოდა გარემოსთვისაც ის მოვალეობა. განადგურებით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არაერთხელ ვართ თქვათ და წყალმოვარდნების მომსწრე და ბოლო წლების განმავლობაში ამას ჩვენ ძალიან კარგად ვაკვირდებით და მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ხდებოდა ზემოთ ხეობაში, ხეობის ზედა ნაწილში წყალუხობა, აუცილებლად პროპორციულად დაზიანებები ხდებოდა და სწორედ აბის ტერიტორიაზე შარშან მაგალითად ძალიან ბევრი სამუშაოები გავაკეთეთ, როცა მოსახლეობისთვის მიწები აღვედგინა და სახლები გაგვემაგერებინა. ბატონო ლუკა, სწორედ ამ პრაქტიკებიდან გამომდინარე, თქვენით ახსენეთ შარშანდელი მაგალითი, რამდენად ხშირად აკვირდებით ამ მთისწვერვალებს, ამ მეწყარის წარმოქმნის ზონებს, რამდენად შესაძლებელი იყო თუნდაც ამის წინასწარ გათვლა და მართალია ჯერ ჰესი მშენებლობის პროცესში, მაგრამ მუშა მდგომარეობის შემთხვევაში რა ვთქვათ, ბერკეტები შეიძლება ჰქონდეს ამ მთლიან ნაგებობას იმისათვის, რომ მომავალში სტიქიური ბუნებრივი მოვლენების შემდეგ რაღაცა აწყობილი ინფრასტრუქტურა არ ჩამოიშალოს, ან უარესი შედეგი არ მიიღოთ. თქვენ რამდენად ფიქრობთ, რომ შესაძლებელი იყო წინასწარ ვარაუდი ასეთი წყალმოვარდნისა? მოკლედ ჩვენ ჰიდროლოგიის თვალსაზრისით გაკეთებული გვაქვს სრული სწავლება და ეს პრინციპში ჰესი შენობა ნაგებობა და თვითონ ჰესი დაფუძნებული ამ სიღრმისეულ სწავლებას ჰიდროლოგიაზე, რაც შეეხება თვითონ ამ სტიქიურ უბედურებას, რაც მოხდა მურყვამის ხეობიდან ამხელა გლაციალური ღვარცობის წარმოქმნისა, ეს საკმაოდ მასშტაბურია. მე არ მინდა ეხლა მოვლენებს გავასწრო და გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო სამინისტროს ერთად ამზადებს ანგარიშს და არ გამოვრიცხავ, რომ დამატებითი სწავლება შეიძლება საჭირო იყოს სწორედ მყინვარებთან მიმართებაში. ამ ეტაპზე პირველადი მონაცემით ისეთი მასშტაბური საშიშროება არ ფიქსირდება. მინისტრმაც აღნიშნა განსაკუთრებით, რომ ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ დამატებითი მყინვარების სწავლება მოვახდინოთ, მაგრამ არ გქონდათ საკმარისი ინფორმაცია წინასწარ დღე, ანუ ფაქტობრივად არა, ჩვენ გქონდა ყველანაირი წინასწარი ინფორმაცია, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ეს იმდენად მასშტაბური და ანომალური გამოვლინება იყო, მე ამაზე კომენტარს ახლა ვერ გავაკეთებ, სანამ ეროვნული სააგენტო თვითონ არის. მშენებლობის პროცესზე მინდა ახლა უკვე კითხოთ, რა მასშტაბის ზარალზე არის საუბარი, თუ შეგიძლიათ კონკრეტული რიცხვები და მონაცემები რო გითხრათ, როდისთვის მოხდება მისი განახლება, თუ მოხდება და გეგმების გადახედვა ხომ არ დგას დღეს უკვე დღის წესრიგში, თუ ელოდებით სწორედ იმ დასკვნას, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, რის შემდეგაც უკვე კომპანია მოახერხებს იმას, რომ საკუთარ გეგმებს გადახედოს და მომავალი დაგეგმოს, თუნდაც ამ ჰესის არსებობა არარსებობის შემთხვევაში, თუ ეს დღის წესრიგში ერთ ადგას. განახლება აუცილებლად მოხდება, თუმცა დამატებითი შესწავლების მიხედვით, რაც შეეხება აღდგენით სამუშაოებს და ზარალის დათვლას, მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ ამ როდესაც მოვახდინეთ ეს რისკების დათვლა და მყინვარების დათვალიერება, მოგვეცა ახლა საშუალება და ტექნიკა არის სრულად მობილიზებული, რომ მივიყვანოთ გზები და ნატანისგან გავწმინდოთ ტერიტორია. ეხლაც ამ მომენტში ახლა ვიმყოფები ამ მომენტში მესტიაჭალა 2-ის ტერიტორიაზე და ტექნიკა მუშაობს საკმაოდ ფართო მასშტაბით სრული უსაფრთხოების დაცვით და ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს დღეებში მოხდება და ზარალის პირველადი დათვლა. ამ ეტაპზე სიმართლე გითხრათ, კომენტარს ვერ გავაკეთებ ზარალს, მაგრამ ერთი მინდა აღვნიშნო, რომ ბევრი შენობა ნაგებობების უმთავრესი ნაწილი და აბსოლუტურად ხელშეუხებელია, არის რა თქმა უნდა ნაწილობრივი ამ ღვარცობის დაფარვა ნაწილი შენობა ნაგებობის, მაგრამ მე პირადად ვიმედოვნებ, რომ სიტუაცია იქნება ძალიან იოლად შესაფასებელი უახლოეს მომავალში. გასული წლის პრაქტიკა ახსენეთ, ასე უნდა კითხოთ, შარშანდელის მსგავსად მიმდებარე ტერიტორიების, იგივე სოფლის მაცხოვრებლების მიწების და ამ შემდეგ გასუფთავებაც ისევ თქვენ თავზე გექნებათ აღებული, ანუ ამ მასშტაბზე გადიხართ ისევ წელსაც?
ჩვენ ტერიტორიაზე და მესტიაჭალა 1-დან მესტიაჭალა 2-მდე ის პროექტის მიხედვით გამაგრებითი სამუშაოები მთლიანად განხორციელებული გვაქვს, ასევე სოციალური პროექტის ფარგლებში ჩვენი სადგურის ქვემოთ მიმდებარე ტერიტორიაზე მოვახდინეთ გამაგრებითი სამუშაოები, ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად ვაკეთებთ მაქსიმალურს, რომ ის სარისკო ადგილები, სადაც მდინარემ შეიძლება ზიანი მიაყენოს და მაქსიმალურად მხარში უდგავართ მთავრობას და ადგილობრივ მოსახლეობას ეს სამუშაოები მოვახდინოთ. ამ ეტაპზე დაბაში და მესტიაჭალა 2-ის ტერიტორიაზე არანაირი საშიშროება არ არის, ის გამაგრებით სამუშაოები რაც უკვე განხორციელებული იყო საკმაოდ აკმაყოფილდა. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ბატონ ლუკა, ვადები ჰესის მშენებლობის ხომ არ გადაიხედება, ან თუ გადაიხედება რა თარიღს უყურებს დაახლოებით? იცით რა მესტიაჭალა ჰესი აშენებულია მესტიაჭალა 2-ს არ აქვს ახლა არანაირი ისეთი განსაკუთრებული პრობლემა, რა თქმა უნდა ექსპერტები ჩამოვიდნენ და შეაფასებენ სიტუაციას. დღეს ჩამოდიან ჩვენი პარტნიორი ექსპერტები, რომ მოვახდინოთ შეფასება, ასე რომ მე მგონი უპრიანი იქნებოდა რამოდენიმე ერთ კვირაში 10 დღეში გვექნება უფრო კონკრეტული ინფორმაცია თუ როგორ განმავითარებთ მოვლენებს, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მესტიაჭალა 2 ჰესის ამოქმედებას მე მგონი კონკრეტულ ვადებში მოხდება. გასაგებია, მადლობა. აუცილებლად ინფორმაციის დაზუსტების შემთხვევაში ჩვენს მკითხველებს და მაყურებლებს მივაწვდით ამ კონკრეტულ ცნობებს BMG-ის პლატფორმებიდან. მადლობა ბატონ ლუკას, ლუკა ჩაჩიბაია, სვანეთი ჰიდროს ტექნიკური დირექტორი იყო საქმიანი დილის ეთერში. გემშვიდობებით დღევანდელ ეთერს ვასრულებთ სწორედ ამ თემით. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები, რა თქმა უნდა, მუდმივად განახლებადი ამბები BM-წერტილი ჯიზე და ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს Pirveli-ზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.